მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მართალია ცოტა დაგვაგვიანდა, მაგრამ ხო შევიკრიბეთ, ხო ერთად ავართ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მივესალმებით ჩვენს რეგიონებს. ჩვენ ვაგრძელებთ მსჯელობას კავკასიის თემატიკაზე. დღეს ჩვენი სტუმარი არის ბატონი სარდიონ ზედელაშვილი, რომელიც გვესაუბრება უაღრესად საინტერესო თემაზე და მე შემიძლია გითხრათ თამამად ისეთ თემაზე, რომელსაც ბევრი არ იცნობს, რომელზეც ბევრი არ საუბრობს, რომელზეც ასაუბროდაც ბევრს ცოდნა არ ყოფნის, რომელზეც ბევრი არ საუბრობს იმის გამო, რომ რატომღაც მეორე მესამე ხარისხოვნად მიაჩნია ეს საკითხი. მაგრამ ჩვენ ხო გვინდა, რომ ესეთი სერიოზული საკითხები წინ წამოვწიოთ და დღეს ბატონ სარდიონი ჩვენ გვესაუბრება კავკასიის ალბანეთზე, ამ ფენომენზე, მის შინაარსზე, ისტორიაზე და ასე შემდეგ. განსაკუთრებულად დიდი მადლობა გადავხადოთ ბატონ სარდიონს ჩვენთან მობრძანებისათვის, მოთმინებისათვის, რომ დაგველოდა და გაიგო ჩვენი პრობლემები და დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვიანებითაც კი მზადა ხართ, რომ ჩვენ გვესაუბროთ ესე საინტერესო თემაზე. გთხოვთ, ერთი საათი გვაქვს ჩვენ სალექციოთ, შემდეგ კი შეკითხვებს მოვისმენთ როგორც რეგიონებიდან, ისევე აი ამ ჩვენი სივრციდან. გამარჯობათ. როგორც ბატონმა ლევანმა აღნიშნა, მე მინდა დაბადების დღე მივლოცო თანამშრომლებს, გილოცათ დაბადების დღეს. და ახლა გადავიდეთ ჩვენ საკითხზე. ჩვენი თემა ის არის კავკასიის ალბანეთი. ძალიან ხშირად მისვამენ ხოლმე კითხვას სტუდენტები, ეს ევროპის ალბანეთია? მე ვეუბნები, არა, ეს ევროპის ალბანეთი არ არის. ეს არის კავკასიის ალბანეთი, რომელიც რეალურად არსებობდა და დღეს აღარ არსებობს. კავკასიის ალბანეთი მდებარეობდა საქართველოს აღმოსავლეთით. ეს იყო დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არსებული სახელმწიფო. საერთოდ მინდა მოგახსენოთ, რომ ეს საკითხები ცოტა ტაბუ დადებულია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ცოტა რთული პრობლემებია ამ, ასე ვთქვათ, ალბანეთთან დაკავშირებით. რთული პრობლემებია, იმიტომ რომ ეს პრობლემები ისტორიულად მოდის, ამიტომაც აღნიშნულ საკითხებზე, ნუ, ხშირად დიდი მსჯელობები არ არსებობს. მაგრამ სამეცნიერო ლიტერატურაში ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ეს, ასევე უნდა მოგახსენოთ, რომ უნივერსიტეტში არის კურსი აზერბაიჯანის ისტორია, რომელიც მე მიმყავს და რა თქმა უნდა აქ შედის ასევე ალბანეთი. ეხლა ალბანეთი ეს იყო სახელმწიფო, რომელიც მოიცავდა საკმაოდ ვრცელ ტერიტორიას. უნდა მოგახსენოთ ის, რომ ალბანეთის შესახებ უამრავი მასალები არსებობს. Ну, პირველ რიგში უნდა მოგახსენოთ, რომ ჯერ ცოტა განვიხილოთ ძალიან მოკლედ, რომ არის არქეოლოგიური მასალები. შემდგომ უნდა გადავიდეთ აუცილებლად წერილობით წყაროებზე, რომელიც უფრო სანდო ინფორმაციას გვაწვდის აღნიშნული ქვეყნის და ხალხების შესახებ. ხო, რატომ მაინდა მაინც არქეოლოგიური მასალები? ჩვენ უნდა აღნიშნოთ, რომ საერთოდ კავკასიელი ხალხების დამწერლობა ჩვენ გაგვაჩნია მხოლოდ მეხუთე საუკუნიდან, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მეხუთე საუკუნეზე ადრე არ ქონდათ კავკასიელებს დამწერლობა. და ცხადია, ისიც უნდა გითხრათ, რომ ინფორმაცია მეხუთესა, ანუ ქრისტეს შობამდელი პერიოდისა ჩვენ არ აგვაქვს დამწერლობის სახით. და ამ მხრივ საინტერესო ცნობებს გვაწვდიან არქეოლოგიური მასალები და ეს არქეოლოგიური მასალები ძირითადად დაიწყო მე-19 საუკუნეში. მოგეხსენებათ, რომ რუსეთის იმპერიამ აღნიშნული ტერიტორია ხელში ჩაიგდო 1813 წლებში, როდესაც მიმდინარეობდა სპარსეთთან ბრძოლები და გიულისტანის ზავით სპარსეთმა რუსეთს დაუთმო სახანოები. ეს სახანოები არსებობდა აღმოსავლეთ კავკასიაში, დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და ის წარმოადგენდა ირანის საკუთრებას. ამის შემდგომ რუსეთმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ სახანოები მომსპარიყო, ფაქტიური ასიმილაცია მოახდინა ამ სახანოების და თითქმის მთელი მე-19 საუკუნის განმავლობაში ყველანაირი ტაბუ დადებული იყო, კერძოდ არ მარტო ალბანეთის, არამედ თვითონ
თანა იმ პერიოდში იმ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ხალხების შესახებ რაიმე ცნობა ყოფილიყო ცნობილი. მე-19 საუკუნის ბოლო პერიოდში იწყება არქეოლოგიური გათხრები, იმიტომ რომ ეს ტერიტორია ფაქტიურად უკვე რუსეთის საკუთრებას წარმოადგენს და მას არანაირი საშიშროება აღარ ემუქრება დაკარგვის, ამიტომაც რუსეთის საიმპერატორო გეოგრაფიულმა საზოგადოება მიზნად დაისახა არქეოლოგიური, ასე ვთქვათ, გათხრების ჩატარების და უნდა მოგახსენოთ ის, რომ მოხდა ამის განხორციელება. პირველი არქეოლოგიური გათხრა ჩატარდა 1821 წელს და პერმანენტულად ტარდებოდა ის. ახლა მე აღარ დავკონკრეტდები, მე მინდა უფრო გლობალურად გესაუბრო და აღარ ვისაუბრებ რომელ სოფელში ვთქვათ, რომელ ადგილას რა აღმოაჩინეს, რა ხდება. ეს პრინციპში თქვენთვის მაინდამაინც საინტერესო არ არის, მაგრამ უნდა გითხრათ ის, რომ აქ აღმოაჩინეს უმნიშვნელოვანესი არქეოლოგიური ძეგლები, ძალიან მაღალი დონის. და ეს მიანიშნებს იმას, რომ აქაური მაცხოვრებლები, უძველესი მაცხოვრებლები ძალიან მაღალი განვითარების მქონე ხალხი ყოფილა. ძალიან საინტერესოა ასევე ისიც, რომ ხშირად მეცნიერებს აინტერესებს, აი ანთროპოლოგიურად ვინ იყვნენ ალბანელები? ისინი იყვნენ კავკასიელები? ამასაც ადასტურებს არქეოლოგიური მონაცემები, სხვათა შორის კახეთში, ქართლში, ასევე დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე განხორციელებული არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი იქნა ერთი და იგივე არტეფაქტები, მსგავსი ტიპის, და მეცნიერებმა მიაკუთვნეს ეს არტეფაქტები დაახლოებით მეორე პირველ ათასწლეულს ჩვენ წელთ აღრიცხვამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად კავკასიის აღმოსავლეთით და მოდი ესე ვთქვათ, საქართველოს ტერიტორიაზე და ალბანეთის ტერიტორიაზეც ცხოვრობდა ის ჯგუფი, რომლებიც შეიძლება კავკასიელებად მოვნათლოთ. ანუ ეს ის პერიოდია, როდესაც ბრინჯაოს ეპოქა არის განვითარებული და ასევე უნდა მოგახსენოთ ის, რომ ფაქტიურად ეს ხალხი წარმოადგენდა ერთი კულტურის მატარებელ ხალხს. Ну, შეიძლება ახლა ვინც არქეოლოგი ბრძანდება და ისტორიკოსი ბრძანდება, ძალიან კარგად იცის, რომ აღმოსავლეთ კავკასია მიაკუთვნეს, ანუ რამოდენმე შრეთ დააყვეს კულტურულად ეს არქეოლოგიური მონაცემებით. ეს არის მტკვარარაქსის კულტურა და ზუსტად ალბანელები და ალბანეთის ტერიტორიაზე მოსახლე ეთნიკური ჯგუფები მიაკუთვნეს მტკვარარაქსის კულტურის მატარებელ ხალხს. ამავე კულტურის მატარებლები ვართ ჩვენ ქართველებიც და ასევე სხვა ეთნიკური ჯგუფებიც, რომლებიც მოსახლეობდნენ აღმოსავლეთ კავკასიაში. Ну, ეს რას ნიშნავს? მტკვრისა და არაქსის აუზში მაცხოვრებელი ეთნოსები მიეკუთვნებიან ერთი ჯგუფის მოსახლეობას. Ну, ეხლა მე ბევრს აღარ ვისაუბრებ უშუალოდ არქეოლოგიურ მონაცემებზე, დაახლოებით ძირითადად არსი გაიგეთ, რომ არქეოლოგიურმა მონაცემებმა ჩვენ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგცა პროტოისტორიული პერიოდისა, მაგრამ არსებობს ძალიან საინტერესო სხვა არქეოლოგიური წყაროები და ეს არის უკვე წერილობითი წყაროები. Ну, ხა, ჩვენ წერილობითი წყაროები შეიძლება დავყოთ რამოდენიმე ჯგუფად. ეს არის ძველი აღმოსავლური წერილობითი წყაროები და ეს არის ანტიკური წერილობითი წყაროები. ხა, ძველ აღმოსავლურ წერილობით წყაროებს, ხო, ცოტა ისტორიაშიც გადავედით. Ну, ჩვენთვის ვინაიდან ახლო მდებარე ქვეყნები იყო, ეს არის ძველი ასურეთი და ძველი ურარტუ. ისიც გვაწოდეს ლურსმული დამწერლობა გვაწოდეს ინფორმაციას, მაგრამ რაც შეეხება ალბანეთის შესახებ ფაქტიურად იქ არანაირი ინფორმაცია არ არსებობს. ისინი საუბრობენ კოლხებზე, მოსინიკებზე, მოსოხებზე, საუბრობენ თქვათ იბერებზე, ანუ ტაოხებზე, ანუ ძველ იმ ტომებზე, რომლებიც კავკასიაში მოსახლობდნენ, რაც შეეხება ალბანელებს, ძალიან ესეთი განსაკუთრებული არაფერი არ არის ჩვენთვის ცნობილი. ამ ხრივ უფრო ცოტა აქეთ გადმოვიდეთ ცოტა გვიანდელ ისტორიულ წყაროებზე და ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის უკვე ანტიკური ისტორიული წყაროები და ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჰეროდოტეს ცნობები კავკასიისა და ალბანელების შესახებ. ახლა, როდესაც ჰეროდოტე ასახელებს სხვადასხვა ტომებს, ის მოიაზრებს 26 ტომს.
ახლა შეიძლება თქვენ გაგიკვირდეთ, რაშუაში 26 ტომი, როგორ კავკასიის ალბანეთში 26 ტომი ცხოვრობდა? არა, საქმე იმაშია, რომ დაღესტანის ტერიტორია, ნუ დღევანდელი დაღესტანის ტერიტორია, ანუ ცენტრალური კავკასიის გადაღმა მხარე, ნახევარზე მეტი შედიოდა ალბანეთის შემადგენლობაში. ანუ პოლიტიკურად ეს წარმოადგენდა ერთ რეგიონს. და ამიტომაც ჰეროდოტე, როდესაც ასახელებს ტომებს, გელები, ლეგები, კასპიები, უტიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჩამოთვლილი ყავს კიდე სხვადასხვა ტომის წარმომადგენლები, რომელთა გარკვევა ცოტა რთულია, მაგრამ ჩვენთვის ცნობილია მხოლოდ ის ეთნიკური ჯგუფები, რომლებიც აი მაგალითად მოსახლეობდნენ კავკასიის ალბანეთში. ესენი არიან ალბანური ტომის წარმომადგენლები. ეხლა თქვენ შეიძლება დაგაინტერესოთ, ვინ იყვნენ კასპიები, გელები, ლეგები, უტიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თვითონ ალბანებიც ესენი იყვნენ ალბანეთის ტერიტორიაზე მოსახლე ხალხები, რომელთაც საკმაოდ განვითარებული კულტურა და მეურნეობა ჰქონდათ. მაგრამ მათ შორის ყველაზე დაწინაურებული მაინც ალბანები იყვნენ, რომლებიც ძირითადად ცხოვრობდნენ სანაპირო, უფრო სწორედ მდინარის გარშემო, მტკვრის აუზში. და მოგეხსენებათ, რომ მტკვრის აუზში და საერთოდ მდინარეების აუზში მოსახლე ეთნოსები უფრო განვითარებულები არიან, იმიტომ რომ იქ მიწათმოქმედება არის განვითარებული და დროთა განმავლობაში ალბანებმა განახორციელეს ეგრეთ წოდებული ასიმილირება აი ამ ეთნიკური ჯგუფების, კასპიების, გელების, ლეგების, უტიების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შემდგომში უკვე დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით მე-3 საუკუნეში უკვე წარმოგვიდგა ალბანეთი როგორც ერთი სრულიად მთლიანი ქვეყანა. კავკასიის ალბანეთი ძალიან საინტერესოა იმით, რომ აქ ეს ქვეყანა ძალიან დიდი კულტურის მატარებელი ქვეყანა იყო. თუ ჩვენ გვაინტერესებს რა სარწმუნოება ჰქონდათ მათ, მე გეტყვით, რომ კავკასიელი ალბანები იყვნენ ძირითადად წარმართული სარწმუნოების მქონე ხალხები. და ძირითადი კერპები აქ იყო, მაგალითად ხარის კულტი, თვარის კულტი, ანუ მზის კულტი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოსიც იყო ხარის კულტი, თვარის კულტი და მზის კულტი, ანუ ბორჯღალი მოგეხსენებათ, მთავარი ღვთაება. და ესეც მიუთითებს იმას, რომ ქართველები და ალბანები ძალიან ახლოს იდგნენ ერთმანეთთან და ალბანური ეთნოსები მიეკუთვნებიან იბერიულ კავკასიური მოდგმის ხალხებს. ახლა მე აღარ გავაგრძელებ თუ რატომ მიეკუთვნებიან იბერიულ კავკასიური მოდგმის ხალხებს. მოგეხსენებათ, კავკასიაში ეს გუშინაც ისაუბრეს ქალბატონმა ცირამ ენობრივ ამბანზე და ენობრივ პრობლემებზე, რომ სამი ჯგუფი ცხოვრობს კავკასიაში, ის არის თურქულენოვანი, ასე ვთქვათ, ინდოევროპული და კავკასიური და ეს ალბანები მიეკუთვნებოდნენ კავკასიური ჯგუფის ხალხებს. სტრაბონის ინფორმაცია ჩვენთვის ძალიან საყურადღებოა, მაგრამ მოგეხსენებათ, სტრაბონი იყო დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნის ავტორი, ამიტომაც შეუძლებელია ალბანები დაბადებულიყვნენ მხოლოდ მე-5 საუკუნეში. აუცილებლად უფრო შორეული წარსული უნდა ქონოდათ და თვითონ სტრაბონე ამბობს, რომ მე ინფორმაციას ვიღებ უფრო სხვა ავტორებისაგან, რომელთა ნაშრომები ჩვენთვის უკვე მიუწოდომელია, ფაქტიურად ისინი აღარ არსებობენ. უпростоრეთ ჰეროდოტე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ასევე სტრაბონის ცნობები. სტრაბონი ეს იყო გეოგრაფი და ისტორიკოსი. სტრაბონის ცნობები იმით არის საინტერესო, რომ გვაწვდის ალბანელთა ასე ვთქვათ გეოგრაფიულ სახელწოდებებს, დინარეების სახელებს, ვთქვათ მთების სახელებს, რაღაც დასახლებების სახელებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და უნდა აღინიშნოს ის, რომ აუცილებლად ის ასახელებს თვითონ ალბანებს. აი ფაქტურად ეს სიტყვაც კი დამას დასტურებელია იმის, რომ კავკასიის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ ალბანები. ეხლა თქვენ შეგვიძლია გაინტერესებთ, თუ ვინ იყვნენ ლეგები. სავსებით შესაძლებელია ჰეროდოტე ლეგებად მოიხსენიებს იმ ჩრდილო კავკასიელებს, რომლებიც ჩვენთვის ცნობილნი არიან უკვე თანამედროვე, უფრო სწორედ აი შუა საუკუნეების ქართულ ისტორიოგრაფიაში ლეკების სახელწოდებით.
ლეგები. Ანუ ყოველ შემთხვევაში სავსებით შესაძლებელია რომ სტრაბონმა თალთ არიწოდა იმ ჩრდილოკავკასიელი ეთნიკური ჯგუფების დასახელებებით, რომლებიც შედიოდნენ ალბანეთის შემადგენლობაში, ამიტომაც მოიხსენებენ საერთო სახელწოდებით ლეგები. შესაძლებელია ესეც იყოს და ჩვენ ქართველების გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ალბანეთის მოსაზღვრე რეგიონს ჩრდილოკავკასიაში ლეკებად მოიხსენიებით. ეს არის კრებითი სახელწოდება დაღესტნელი ხალხებისა, რომლებიც ჩვენი მეზობლები იყვნენ. არსებობს სხვა წყაროებიც ანტიკური, ანუ ეს არის ლათინელი ავტორების, ნუ ლათინელები ესენი იყვნენ ძირითადად რომის იმპერიის, ასე ვთქვათ, მომსახურე პერსონალი. მოგეხსენება თქვენ, რომმა შექმნა უდიდესი იმპერია და რომი აწარმოებდა ბრძოლებს და მას იგი დაინტერესებული იყო კავკასიის ხელში ჩაგდებით. და როდესაც რომი მოდიოდა კავკასიაში, აუცილებლად მათ მოყვებოდნენ გადამწერები, რომელთაც აინტერესებდათ ყველაფერი კავკასიის. თქვენ არ იფიქროთ ის, რომ იმპერია მოდის, მარტო ანადგურებს ხალხს, იპყრობს, ხარხს ადებს და მეტი არაფერი. არა, ყველაფერი აინტერესებდათ იმათ. მათი კულტურა, მათი საქმიანობა, მათი მიწათმოქმედება, რატომ არ შეიძლებოდა ვთქვათ, ის რაც უკეთესი ჰქონდათ დაპყრობილ ხალხებს, რომაელებსაც გადაეღოთ. ამიტომაც, როდესაც მოდიოდნენ რომაელები და მათ შორის პომპეუსიც, მოგეხსენებათ მისი ლაშქრობა, ეს არის პირველი საუკუნე. როდესაც მოდის კავკასიაში, მოყვებიან მას გადამწერები და ისინი ინტერესით, ასე ვთქვათ, აღწერენ იმ ამბებს, რომელიც კავკასიის ალბანეთში იყო. მე უნდა მოგახსენოთ ის, რომ საერთოდ არსებობს ასევე არსებობენ სხვა ავტორებიც, როგორიც არის აი მაგალითად პომპონიუს მელა, ვარონი, ესეთი ავტორები. ეხლა ჩვენ ზუსტად არ ვიცით ისინი იყვნენ თუ არა კავკასიაში. ამის შესახებ ცნობები ძალიან ნაკლებ სავარაუდოა, მაგრამ რახან ისინი აღნიშნავენ, რომ ალბანეთი არსებობდა, ესეც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. თვითონ ძალიან საინტერესო არის საერთოდ მოსაზრებები აზერბაიჯანული ისტორიოგრაფიის და სომხური ისტორიოგრაფიისაც უნდა მოგახსენოთ. სხვათა შორის, აი ამ ორ ქვეყანას შორის აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემებია. უნდა მოგახსენოთ ის, რომ აზერბაიჯანული ისტორიოგრაფია სხვას ლაპარაკობს და სომხური ისტორიოგრაფია სხვას ლაპარაკობს, იმიტომ რომ აქ სერიოზული პრობლემა არის. გონიეს არავის არ გაუკვირდება. ხო, აქ სერიოზული პრობლემა არის, ტერიტორიული პრობლემა. ამიტომაც ხშირად მიდის მსჯელობა, თუ ვისია ის ტერიტორია, რომელიც თქვენ ყველა მიცით ძალიან კარგად, ეს არის ყარაბაღის პრობლემა. და ძალიან პატარა რაღაც მონაკვეთი ინფორმაციისთვის მითხრა, მოგახსენოთ, აი როდესაც აზერბაიჯანული ისტორიოგრაფია საუბრობს სომეხთა მოსვლაზე, ვთქვათ, აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ანუ ყარაბაღზე და თუნდაც ერევანზე, ისინი აღნიშნავენ, რომ ქალაქი ერევანი არასოდეს არ ყოფილა სომხური და ქალაქი ერევანი ეს იყო სახანო, რომელიც წარმოადგენდა ფაქტიურად ისლამის ერთ-ერთ მთავარ ადგილს. ანუ ამ სახანოში მაცხოვრებელი ხალხები ერევნის სახანოზე არის ლაპარაკი. ჩვეულებრივად წარმოადგენდნენ, შესაძლებელია, ანუ ასე ვთქვათ, თურქულენოვან ეთნიკურ ჯგუფებს. ანუ სახანოს და ის ხანებიც, მათ შორის ერევნის სახანო, დაკავშირებული იყო სპარსეთთან, რომლებიც იმართებოდნენ სპარსეთის სახელმწიფოდან. Ну, ყოველ შემთხვევაში, ამას ჩვენთვის ამჯერად ახლა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ვერ შევალთ, რა თქმა უნდა, ამ პოლემიკაში. უბრალოდ ჩვენი მიზანი არის, ну, რაღაცა გარკვეულწილად ობიექტური შეფასებები, ობიექტურად შევაფასოთ ეს ისტორია. მე უნდა მოგახსენოთ ის, რომ რატომ ამბობენ, ხშირად ამბობენ, რომ აი სომხები ხშირად ამბობენ, რომ ალბანური წყაროები არ არსებობს. აზერბაიჯანელი ისტორიკოსები ამბობენ, რომ არა, როგორ გეკადრებათ, ალბანური წყაროები არსებობს. ეხლა სომხებს მოაქვთ თავიანთი არგუმენტები. კერძოდ, ის, რომ ყველა ეს წყარო, რომელიც არსებობს,
და რომელშიც საუბარი არის ალბანეთის ისტორიაზე უძველესი პერიოდიდან, ანუ თქვათ მერვე მეცხრე საუკუნეებამდე, სომხურად არის დაწერილი. ანუ ალბანური წმინდა ალბანური წყარო ფაქტიურად არ არსებობს. ამიტომაც საკითხი იმის თაობაზე, რომ ეს წყარო სომხურია თუ ალბანურია, სომეხი ისტორიკოსები ამბობენ, რომ ეს წყარო არის სომხური და ის ავტორებიც არიან სომხები. Ну, в ყოველ შემთხვევაში, ეხლა მე როგორც ისტორიკოს, ასე ვთქვათ, ბერშეველ, რა თქმა უნდა, პოლემიკაში ყოველს თავისი აზრი აქვს, მაგრამ უნდა მოგახსენოთ ის, რომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემა არის. მოვსეს კალანკატუელი, ეს ითვლება ალბანეთის ისტორიის ავტორად, ის აღწერს ალბანეთის ისტორიას უძველესი პერიოდიდან, ვიდრე მერვე საუკუნემდე. და მოვსეს კალანკატუელს მიიჩნევენ ალბანელ ავტორად. ალბანელ ავტორად. მაგრამ თვითონ ეს ნაშრომი შესრულებულია სომხურ ენაზე. არსებობს სხვა, ასე ვთქვათ, სხვა წყაროებიც. ეს არის მხითარ გოში, რომელმაც ასე მოგცა ძალიან საინტერესო ისტორია ალბანეთის. და უნდა გითხრათ ის, რომ მხითარ გოში ეხება უძველეს პერიოდს ალბანეთის ისტორიის. და ძირითადად ეხებიან ისინი პოლიტიკურ ისტორიას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, პოლიტიკური ისტორია არის ყველაზე მთავარი. და ძირითადად საკითხები მაინც ძირითადად განხილული არის ალბანეთის აღზევების ხანა, როდესაც ალბანეთმა თავისი განვითარების ზენიც მიაღწია. ესეც დაახლოებით მე-6 საუკუნე, როდესაც ალბანეთი არის ერთიანი, ალბანეთი არის ძლიერი და გარკვეულ წილად ასე თუ ისე გარკვეულ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობას იჩენს, თუმცა უნდა მოგახსენოთ ის, რომ სპარსეთი მაინც მას თავს არ ანებებს. მეორე წყარო ეს არის უშუალოდ სომხური წყაროები, რომელსაც თვითონ აზერბაიჯანელი ავტორებიც მიიჩნევენ, რომ ეს არის ნამდვილად სომხური. და ეს არის, ვთქვათ, ფასტოს ბუზანდაცის ალბანეთის ისტორია, კორიუნის მაშტოტის ცხოვრება და მოვსეს ხორენაცის ალბანელების შესახებ. მოვსეს ხორენაცი არის მე-13 საუკუნის ავტორი. Ну, в любом случае, ეს ნაშრომებიც არის სომხურ ენაზე შესრულებული. ეხლა ძალიან საინტერესო არის უშუალოდ მრწამსი, როგორი ქონდათ უკვე მე-4 საუკუნიდან ალბანელებს. აღნიშნულია, რომ ალბანელებმა მიიღეს ქრისტიანობა. ეხლა მე ამოვიწერე კიდეც აქ თარიღი, აქ არის აღნიშნული, რომ ალბანელებმა ქრისტიანობა მიიღეს 313 წლებში. მე პირადად ამ თარიღს არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ჩვენ უფრო გვიან მივიღეთ გამოდის ქრისტიანობა. არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ჯერ ერთი გეოგრაფიულად საქართველო უფრო ახლოს იყო ქრისტიანულ სამყაროსთან და შეუძლებელი იყო ქრისტიანობა გადამხდარიყო პირდაპირ ალბანეთის ტერიტორიაზე. აქ მე ვფიქრობ არის დაძველების, მოდით ესე ვთქვათ, აი ხშირად ისტორიკოსები იყენებენ დაძველების თეორიებს. ანუ რაც უფრო აძველებენ თავიანთი ეთნიკური ხალხი, ანუ თავიანთი ეთნოსის წარმომადგენელს, ასე გონიათ, რომ უფრო უკეთეს ისტორიას შექმნიან და უფრო უკეთეს ხალხად შეიძლება წარმოჩინდნენ. მე უბრალოდ მოგიყვან ძალიან პატარა მაგალით. სულ არ არის აუცილებელი დაძველების თეორიაზე ვილაპარაკო და დაძველების ისტორიაზე. ალბათ უბრალოდ ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი. ბოლოს სადღაც 200 წელზე ცოტა მეტია, რაც ამერიკის შეერთებული შტატები არსებობს. არავინ არ აძველებს თავის ისტორიას. უბრალოდ ამერიკელები ამაყობენ იმით, რომ მათ შექმნეს სუპერ სახელმწიფო, რომელიც მსოფლიოში პირველია ტექნოლოგიებით, ყველაფრით, მათ თავისი ისტორიაც აქვთ. ისინი ამბობენ, რომ კი ბატონო, ჩვენს მოსვლამდე ინდიელები ცხოვრობდნენ იქ, მაგრამ ჩვენ შექმნით სუპერ სახელმწიფო არაჩვეულებრივი. ასე რომ მათ ეს არ ჭირდებათ. მე ვფიქრობ, რომ ეს დაძველების თეორიები, რომელსაც ხშირად იყენებენ ხოლმე, ასე ვთქვათ, მეცნიერები, ეს უფრო უარყოფითად მოქმედებს
ამ ეთნოსებზე. ამიტომაც ჩვენ ყველაფერს ობიექტურად უნდა მივხედოთ. ხა რა აუცილებელია ვთქვათ, რომ თქვათ ალბანეთში შემოვიდა ქრისტიანობა 313 წელს. რა, 350 წელს რო შემოსულიყო ქრისტიანობა, ან თქვათ მე-5 საუკუნეში, ან სიტყვაზე, ან მე-6 საუკუნეში, რამე პრობლემა იქნებოდა? არანაირი პრობლემა არ იქნებოდა, აბსოლუტურად. უბრალოდ ჩვენთვის თავი ერთია, რომ ქრისტიანობამ შემოიტანა ძალიან დიდი ცივილიზაცია და ძალიან დიდი კულტურა ალბანეთში, ისევ როგორც საქართველოში, თუმცა მე ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ძალიან დიდი წარმართული კულტურაც ჰქონდა, მაგრამ ის დაიკარგა ის კულტურა და ამას გარკვეული მიზეზებიც აქვს, ახლა ჩვენ ამეთან შორს ნუღარ გადავალთ და არ ვეთანხმები ამ თარიღს, იმიტომ რომ სავსებით შესაძლებელია, რომ ქრისტიანობა ალბანეთში გავრცელებულიყო საქართველოდან. აი ზოგიერთი ისტორიკოსები და მეცნიერები აღნიშნავენ, რომ ქრისტიანობა ალბანეთში გავრცელდა სირიიდანო და გავრცელდა სხვა ტერიტორიებიდანო. საქმე იმაშია, რომ ეს არის მე-4 საუკუნე, როდესაც ფაქტიურად ქართლის სამეფო თანდათანობით ძლიერდება, ძლიერია და მე ვფიქრობ იმ პერიოდში საქართველო არ დაუშვებდა იმას, რომ ქრისტიანობა სხვა რეგიონიდან გავრცელებულიყო და არც რომის იმპერია არ დაუშვებდა ამას. საქართველოდან გავრცელდა, რა თქმა უნდა, ქრისტიანობა და ალბანელები იყვნენ მართლმადიდებლები. ზოგიერთი ისტორიკოსი აღნიშნავს, რომ კი ბატონო იყვნენ მართლმადიდებლები, მაგრამ შემდეგ მათ მიიღეს მონოფიზიტობა და გახდნენ ქრისტიანები, მაგრამ სხვა მიმართულების აღსარებლები, როგორც სომხები არიან. აქ გარკვეულ როლს ისევ პოლიტიკა თამაშობდა. საქმე იმაშია, რომ მონოფიზიტობის მიღებისკენ აიძულებდა სპარსეთის იმპერია. და მთავარი მიზეზი იყო ის, რომ ჯერ პირველ რიგში გაენადგურებინა კავკასიელი ხალხების დამოუკიდებლობა აუცილებლად. მაგრამ ქართლი და ალბანეთი ძალიან დიდ წინააღმდეგობას უწევდნენ და ვერ შეძლეს მათ მთლიანად გაენადგურებინათ სახელმწიფოებრიობა, მაშინ როდესაც ფაქტიურად სომხეთის სახელმწიფოებრიობა მთლიანად მორყეული იყო და გადაწყვიტეს მონოფიზიტობის დროშით შეერყიათ ალბანეთის სახელმწიფოებრიობის ერთიანობა. და ზუსტად ამიტომაც აიძულეს 9000-ზე მეტი ალბანელი მიიღო მონოფიზიტობა, ნუ ნაწილი იყო დიოფიზიტი, რომ მომხდარიყო რელიგიური დაპირისპირება, ამით დასუსტებულიყო ალბანეთის სახელმწიფო და გაადვილებოდა სპარსეთის იმპერიას ალბანეთში დამკვიდრება და გაძლიერებულიყო ის. თან ქართლთანაც კავშირები ამით უფრო გაუარესდებოდა. ეხლა ჩვენ ძალიან ბევრს ლაპარაკობთ და ეხლა მე აღარ შეგაწყეთ აი ამ ისტორიული წყაროების საუბრით, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო, რომელიც ჩვენთვის ძალიან, ასე ვთქვათ, მისაღებია და თქვენთვისაც და ყველასთვის, ეს არის ქართლის ცხოვრება. ეს არის უმნიშვნელოვანესი ისტორიული წყარო. და უფრო დამაჯერებელი, იმიტომ რომ ის გვაწვდის არ მარტო საქართველოს ისტორიას, არ მარტო კავკასიის ისტორიას, არამედ გარკვეულ ცნობებს გვაწვდის ალბანთა შესახებაც. უნდა მოგახსენოთ, რომ მე-5 საუკუნის ერთ-ერთი უცნობი ისტორიკოსი ვახტან გორგასლის პერიოდის აღნიშნავს, რომ იყო გააფთრებული ბრძოლა ქართველების, ალბანების და სომხების სპარსეთის იმპერიის წინააღმდეგ. და თარიღიც კი არის აღნიშნული 472-484 წლები. ეს ფაქტიურად მიუთითებს კავკასიელი ხალხების ერთიანობაზე. და ეს მიუთითებს იმას, რომ ის იდეა, რომელიც იყო საერთო კავკასიური იდეა, ეს იდეა იყო ალბანებშიც, ეს იდეა იყო სომხებშიც და ეს იდეა იყო ქართველებშიც. ახლა დღეს ვერ მოგახსენებთ, ახლა ეს იდეა არსებობს თუ არ არსებობს, ცოტა რთულია ამაზე ლაპარაკი, ამას გარკვეული მიზეზები გააჩნია და ქალბატონ მცირემაც მოგიყვა და გითხრა თუ რა არის ერთ-ერთი მიზეზი. აღარ გავშიფრავთ ჩვენ ამ მიზეზებს. უბრალოდ მე მინდა ასევე ამასთან ერთად მოგახსენოთ, რომ ქრისტიანობის მიღების შემდეგ გაძლიერდა კავშირ ურთიერთობა
ქართლსა და ალბანეთს შორის. Да, родисац ჩვენ топонимиказе საუბრობთ, ხშირად სხვადასხვა ავტორები საუბრობენ ისეთ ადგილებზე, როგორიც არის მაგალითად ალაზანი, მტკვარი. ეხლა რატომ მაგალითად ალაზანი? ალაზანი, იმიტომ რომ ალაზნით ხდებოდა, ასე ვთქვათ, ალაზანთან იყო არაჩვეულებრივი გადასასვლელი, ძალიან ადვილი გადასასვლელი ალბანეთში და ქართველები გადადიოდნენ ალბანეთის ტერიტორიაზე. მე უნდა მოგახსენოთ ისიც, რომ ალაზანი შესაძლებელია წარმოადგენდა, ასე ვთქვათ, სანაოსნო მდინარესაც იმ პერიოდში. შესაძლებელია, ოღონდ პატარა ნავებით. როდესაც საუბრობთ ასევე გეოგრაფიულ სახელებზე, ძალიან ხშირად სტრაბონი ახსენებს ფაზის, მდინარე ფაზის და მტკვარს. ახლა ფაზის ეს რიონია, ძველად მას რიონს ფაზისი ერქვა. რომ თურმე შესაძლებელია, ანუ ვაჭრები გადადიან დასავლეთით კასპიის ზღვისკენ, ფაზისიდან მტკვარში და მტკვრიდან კასპიის ზღვაში. ახლა ჩემთვის ცოტა გაუგებარია, რანაირად შეიძლება იყოს დაკავშირებული, ვთქვათ, რიონი მტკვარს. რიონი სხვა ადგილას იღებს სათავეს, მტკვარი სხვა ადგილას იღებს სათავეს. ვერ გეტყვით. შესაძლებელია სტრაბონმა ზუსტად არ ეცოდა გეოგრაფია, ან უბრალოდ, როდესაც უკვე მივიდოდნენ იმ ადგილამდე, სადაც არ შეიძლებოდა, ვთქვათ, ნავებით ცურვა, მე ხელით პატარა ნავი იყო თუ რაღაც, არ ვიცი, გადაკონდათ მტკვარში და მე მიდიოდნენ უკვე კასპიის ზღვისკენ. ძალიან მოკლედ შევეხები ასევე საკითხს, თუ საიდან მოდის კასპიის ზღვის სახელწოდება. კასპიის ზღვის სახელწოდება მოდის ერთ-ერთი ალბანური ტომის სახელიდან, ესენი არიან კასპიები. და შემდგომ დაერქვათ ეს სახელწოდება. Ну, დღესდღეობით კასპიები ფიზიკურად აღარ არსებობენ. Ну, მინდა ასევე მოკლედ შევეხო რა ხან ახლა ჩვენ უძველეს ისტორიას ყვებით, ცოტა თანამედროვე პერიოდშიც გადმოვიდეთ. ძალიან ბევრს აინტერესებს, აი სტუდენტებსაც აინტერესებს ხომ აი მეკითხებიან. ალბანები აღარ არსებობენ, მაგრამ დავიჯერო აღარ შემორჩა აღარავინ ამ ხალხებისგან. მეცნიერთა ვარაუდით შემორჩა. Ну, უწოდებენ უდებს, ანუ უდიებს, ანუ უტიებს. შესაძლებელია ეს ეთნიკური ჯგუფი, ანუ შესაძლებელია ეს ის უტიები არიან, რომელსაც ჰეროდოტე ასახელებს. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ სახელი იმდენად ემთხვევა ერთმანეთს, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ის ასე ვთქვათ, უტიები არიან, დღევანდელი უდების წინაპრები. თვითონ უდიელები რას ფიქრობენ? უდები კი ამბობენ, რომ ჩვენი წინაპრები ალბანები არიან. და სხვათა შორის ისინი აზერბაიჯანში ცხოვრობენ, ყვარლის რაიონში ცხოვრობენ, ზინობიანი ქვია. და აზერბაიჯანში ნიჯი და ვართაშენი. ეხლა მიზეზი რა იყო, რომ ყარელში მოხდნენ? საქმე იმაშია, რომ მე-19 საუკუნეში ძალიან დიდი ზეწოლა მიდიოდა უდებსე. ძალიან დიდი ზეწოლა, ნუ არ ვიცი ეხლა რატომ მიდიოდა ეს ზეწოლა. შეიძლება რაღაც პოლიტიკური ნიშნით და იზოლებულები გახდნენ, გადმოსულიყვნენ, ასე ვთქვათ, ერთი ზინობი იყო ესეთი. გადმოიყვანა ისინი და ჩაასახლა ამ ადგილებში, ძალიან პირი რუსეთში წავიდნენ. Ну, ყოველ შემთხვევაში არსებობს უდიური ენა. Да, ის უდები აღნიშნავენ, რომ ეს არის ალბანური ენა, შემორჩენილი ალბანური ენა. ხა, რამდენად რეალურია, მე ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სხვა საბუთები ჩვენ არ გაგვაჩნია. ეხლა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ალბანებზე, მე უნდა მოგახსენოთ ასევე ის, რომ ალბანეთში ძალიან მაღალ დონეზე იყო განვითარებული ჰიდროსისტემა. ანუ რახან სოფლის მეურნეობა მაღალ დონეზე იყო, ესე იგი მორწყვეთის სისტემაც მაღალ დონეზე იყო. ამის შესახებ უამრავი, ასე ვთქვათ, მაგალითებიც არსებობს, არსებობს რაღაც ნაშთები არხების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ერთი პატარაც მაგალითიც მინდა მოგიყვანოთ, რომ მეცნიერთა ნაწილმა ბევრი არტეფაქტი, რომელიც აღმოჩენილი იქნა ალბანეთში,
მიეკუთვნა იელოიტუპეს კულტურას. იელოიტუპე ეს არის აზერბაიჯანის ერთ-ერთი დასახლება, სადაც აღმოჩენილი იქნა არტეფაქტები და იმ რეგიონში არსებული მასალები მიეკუთვნეს ერთ კულტურას. თუმცა ეს იელოიტუპეს კულტურაც, რა თქმა უნდა, მიეკუთვნება კვარარაქსის კულტურას. ეხლა მე უნდა მოგახსენოთ ასევე ისიც, რომ ალბანეთით დაინტერესება ძალიან დიდი იყო თვითონ ძველი ბერძნების. საქმე იმაშია, რომ ალბანეთშიც გადიოდა მნიშვნელოვანი სავაჭრო გზები და ალბანეთი წარმოადგენდა გაგრძელებას იმ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს აბრეშუმის გზისა, რომელიც ჩვენ ვიცით, ხო, საქართველოს რო ამბობენ უძველესი პერიოდი და აბრეშუმის გზა და მიდი მოდიოდა საკონელიო ხანჩინეთიდანო, ხანიკიდან, ხანაკედანო. რა თქმა უნდა, ახლა ქართლიდან ალბანეთში გავიდოდა ეს გზები, ამის შესახებაც საუბრობს სტრაბონი და სხვა ძველი ბერძენი ავტორები და სხვათა შორის ისიც მინდა მოგახსენოთ, რომ იყო ასევე ძალიან ასე ვთქვათ მეორე ხარისხოვანი გზებიც, რომელიც შიდა ვაჭრობას ხელს. ალბანეთში იყო როგორც მეფის ხელისუფლება, ასევე დიდი მთავრობის ხელისუფლებაც. თუმცა მაინც ყველაზე ძლიერი იყო ალბანეთი მაინც ვაჩე მეორის დროს, სადღაც მეხუთე საუკუნეში, რომელსაც შექმნა ერთ-ერთი უძლიერესი ალბანური სახელმწიფო, რომელიც აქტიურად ებრძოდა სპარსეთის იმპერიას. ალბანეთი, რომ ქრისტიანული, აყვავებული ქრისტიანული სახელმწიფო იყო, ამას მიუთითებს ის, რომ ალბანეთს ჰქონდა დამოუკიდებელი საკათალიკოსო და დამოუკიდებელი ეკლესია და მას კათალიკოსი ერგა სათავეში, იყო ესეთი კათოლიკოსი ვირო, რომელმაც ყველაფერი გააკეთა ალბანეთის ეკლესიის გასაძლიერებლად. მიმდინარეობდა ალბანეთის ტერიტორიაზე ქრისტიანული აღსარებლობა, წირვალოცვალად, რა თქმა უნდა, ალბანურ ენაზე. ქართველებს ჰქონდა ძალიან ინტენსიური ურთიერთობა ალბანებთან, რა თქმა უნდა, ასევე ბერძნებსაც, თუმცა დღესდღეობით ეს ყველაფერი დაკარგულია და ის არ არსებობს. ეს არის ძალიან დიდი უბედურება, მოდი ესე ვთქვა. ეს მონოფიზიტი კათალიკოსი არ იყო, ხო? არა, ეს იყო დიოფიზიტი კათალიკოსი. და დღეს რომ აღარ არსებობს ის უდიდესი კულტურა ალბანური, ეს ძალიან დიდი ტრაგედიაა, იმიტომ რომ საერთოდ ისტორიაში არ უნდა დაიკარგოს არც ერთი ერი. იმიტომ რომ მათ ყველას თავისი კულტურა აქვს, თავისი ასე ვთქვათ თვითყოფადობა აქვს და ძალიან დიდ როლს თამაშობს ისტორიის განვითარებისათვის. ეხლა როგორ მოხდა ასე ვთქვათ ალბანელების გაქრობა ისტორიიდან? მოდი ამაზე ვისაუბროთ. და საიდან მოხდა აზერბაიჯანული ეთნოსის გაჩენა? მე მგონი საინტერესოა და თქვენს გაინტერესებთ აღნიშნულ ტერიტორიაზე, როდესაც აზერბაიჯანული ეთნოსი აბსოლუტურად არანაირი კავშირში არ არის ალბანურ ეთნოსთან. ისინი სუსხვანი არიან. საქმე იმაშია, რომ კავკასია საუკუნეების განმავლობაში განიცდიდა უამრავი მომთაბარე ტომების თავდასხმებს. ყველაზე ერთ-ერთი აქტიური თავდამსხმელები იყვნენ თურქულონოვანი ტომები, ჰუნები. მაგრამ ჰუნებს ჯერჯერობით ალბანეთთან არანაირი კავშირი არ ჰქონდათ. ჰუნები ძირითადად დაპყრობით ლაშქრობებს აწარმოებდნენ ჯერ კიდევ ასე ვთქვათ ქრისტეშობის შემდგომ საუკუნეებში ჩრდილოეთ კავკასიაში და ამ დაპყრობითი ლაშქრობის შედეგად მათ შეავიწროვეს ძალიან ბევრი ავტოქტონი, თქვათ მოგეხსენებათ, ეს არის ადგილობრივი კავკასიელი მოსახლეობა, შეავიწროვეს ადგილობრივი კავკასიელები და ძალიან ბევრი კავკასიელი შეერწყა ჰუნებს და მოახდინეს გარკვეულწილად ასიმილირება. ჰუნები გაიფანტნენ ფართო ტერიტორიაზე ჩრდილოეთ კავკასიაში და დაიწყეს თანდათანობით დამკვიდრება. ჰუნები არ იყვნენ კავკასიელები. ესენი იყვნენ ჩვეულებრივი თურქმანული მოდმის ტომები, რომელთა საცხოვრის იყო ცენტრალური აზია, შორეული აღმოსავლეთ, ცენტრალური ციმბირი, ანუ თურქმანულ ტომებს ეკავათ ძალიან დიდი არეალი. როგორც ცენტრალური აზია, ასევე შორეული აღმოსავლეთ რაღაცა ეს ტერიტორიები და ქრისტეს შემდგომ, ანუ პირველ საუკუნეებში ისინი თანდათანობით მკვიდრდებიან ჩრდილოეთ კავკასიაში და თავს კავკასიელებად მიიჩნევენ.
თუმცა ისინი კავკასიელები არიყვნენ. ხუნები არიან წინაპრები იმ პირველი ჩრდილოეთ კავკასიაში თურქმანული სახელმწიფოსი, რომელსაც უწოდებ ჩვენ ხაზართა ხაკანად. ხაზარები ესენი არიან ხუნების შთამომავლები, მოდი ესე ვთქვათ. ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით. ან არის ვერავინი ვერ აღიღებს ამის შესახებ. სხვათა შორის ხაზართა სახაკანო, ხაკანი ეს არის მართველი მეფე, ვთქვათ, თავადი, როგორც გინდათ ისე გავიგოთ. ხაზართა სახაკანო, მე ვფიქრობ, იყო კლასიკური, ეგრეთ წოდებული თურქმანული სახელმწიფო ჩრდილოეთ კავკასიაში. ეხლა დიდი კულტურა შექმნეს თუ არ შექმნეს, ეს მეორე საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ დიდი არაფერი არ მოგვეპოვება. უბრალოდ ვიცით, რომ ხაზარები იყვნენ ძალიან კარგი მებრძოლები, კარგი მეომრები, კაი დამპყრობლები და კაი ასიმილირებლები, ასე ვთქვათ. მათ განადგურეს ძალიან ბევრი ჩრდილო კავკასიელი და ასიმილაციაც მოახდინეს მათ. და მეც გეტყვით, ხაზარეთის სახაკანო ჩამოიწია სამხრეთისკენ და შეიჭრა ალბანეთის საზღვრებში. და ალბანეთის საზღვრებში შედიოდა ქალაქი დერბენდი, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქალაქი, ცენტრი არა მარტო ალბანეთის, არამედ მთელი კავკასიის. იყო პერიოდი, როცა დერბენტი იყო პირველი ქალაქი და თბილისი მასთან არაფერი არ იყო. ეხლა დერბენტი არაფერია, თბილისი რამხელაა. ანუ დრონი მეფობენ, ხო, თქვა და არა მეფენი. შეიჭრა, დაიპყრო დერბენტი და ეს როდის ხდება დაახლოებით? ეს არის დაახლოებით მე-6 საუკუნის ბოლო პერიოდია. შემოდიან ისინი, გადმოლახავენ ისინი ცენტრალური კავკასიის მთებს და გადმოდიან, ასე ვთქვათ, კასპიის ზღვით. შემოდიან დერბენტში, მე არის გასასვლელი. არჩეულებრივი, დღესაც არჩეულებრივი ულამაზესი არის ის მხარე და შემოდიან სამხრეთ კავკასიაში და ხაზარები იწყებენ გამანადგურებელ ლაშქრობებს არ მარტო ალბანეთის ტერიტორიაზე, არამედ თქვენ მოგეხსენებათ ხაზართა ლაშქრობა თბილისშიც. აოხრეს მთლიანად მთელი თბილისი და მათ აოხრეს მთელი ალბანეთი. ეს იყო უმძიმესი პერიოდი და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი უბედურება და დასაწყისი ალბანელთა განადგურების იწყება ხაზართა შემოსევებიდან. ანუ იწყება ამ დროს, ჯერ ისლამი არ არის. ისლამი არავინ არ იცის რა არის, არც ხაზარებმა, არც იმ თურქმანულმა ტომებმა და არავინ. მაგრამ ისინი არადგურებენ ამას. ანადგურებენ, იმიტომ რომ წაიღონ რაც მეტი შეიძლება, მეტი სიმდიდრე, მეტი დოვლათი და ტერიტორიები შეიერთონ. ხაზარები იჭრებიან, ფაქტიურად ხაზარები შეიჭრნენ ამ დროს სპარსეთის იმპერიის სამფლობელოებში. მიუხედავად იმისა, რომ თუნდაც მე-5 საუკუნეში და მე-6 საუკუნეში ალბანეთი წარმოადგენდა დამოუკიდებელ პოლიტიკურ ერთეულს, ერთ-ერთ ძლიერს და აყვავებულს, მაინც ნომინალურად ის იმ პერიოდში ექვემდებარებოდა სპარსეთს. და მოგეხსენებათ, ერთ-ერთ სამაზრპანოშიც კი შედიოდა. თუმცა ალბანელი მართველები ცდილობდნენ დამოუკიდებელნი ყოფილიყვნენ. და იჭრებიან ისინი რეალურად, მოდი ესე ვთქვათ, სპარსეთის ინტერესების სფეროში. ამას სპარსელები ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია და სპარსელები იწყებენ, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობის გაწევას ხაზარების მიმართ, რომ ხაზარები გარეკონ ჩრდილოეთში, მაგრამ ვერაფერს ვერ უხერხებენ. სპარსეთი არის კლასიკური ჩამოყალიბებული უდიდესი იმპერია, უძლიერესი იმპერია, მაგრამ მომთაბარე ტომებთან ბრძოლა ესე ადვილი არ არის. ურთულესი, იმიტომ რომ მათ დახვეწილიათ არჩეულებრივად ბრძოლის ტექნოლოგიები. ისინი არაფერზე არ მიდიან უკან. ამიტომაც ძალიან უჭირთ მათ ბრძოლა და სპარსელებმა ვერაფერი ვერ განახორციელეს ამ დროს. აბსოლუტურად ცვლის პოლიტიკურ ვითარებას მე-7 საუკუნე, როდესაც ასპარეზე გამოდიან არაბები და იქნება დიდი არაბეთის სახალიფო, დიდი იმპერია არაბების. მე უნდა მოგახსენოთ ის, რომ არაბებმა, რომელთა შექმნეს უდიდესი იმპერია, ფაქტიურად აიძულეს ხაზარები დაეტოვებინათ ალბანეთის ტერიტორია. დაატოვებინეს კიდეც ალბანეთის ტერიტორია, მაგრამ ხაზარების ძალიან ბევრი, ანუ ამ თურქულენოვანი ეთნიკური ჯგუფების უმეტესობა დარჩა კავკასიაში.
ესე ყველა არ წავიდა, იმიტომ რომ კავკასია იყო არაჩვეულებრივი გეოგრაფიული გარემო, არაჩვეულებრივი ასე ვთქვათ, მიწათმოქმედება იყო განვითარებული. ყველაფერი ძალიან კარგი იყო. იქ ხაზარებმა ბევრი რამე შეითვისეს ალბანებისაგან და მათ შორის ქართველებისგანაც. ძალიან ბევრი ხაზარი ასიმილირდა ალბანებშიც და ქართველებში, ძალიან ბევრი დარჩა. აი, ძალიან ბევრი ხაზარი, რომელიც დარჩა ალბანეთის ტერიტორიაზე. აი, ესენი იყვნენ ის თურქულონოვანი ეთნიკური ჯგუფები. ძალიან ბევრი ასიმილირდა, ვთქვათ, იმ ალბანებში, მაგრამ ბევრმა შესაძლებელია შეინარჩუნა ის ყოფიერება, რომელიც მათ გააჩნდათ. პირიქითაც ხო არ მოხდა? ანუ თვითონ ხაზარებმა ხო არ შეიტანეს ამ ალბანელებში და სხვებში რაღაც კულტურული ნორმები ქცევისთან და... კი, რა თქმა უნდა. როგორ არა, ეს შესაძლებელია და კიდეც შეიტანეს მათ. ეს ყველანაირი ეს ქცევის ნორმები. მაგრამ საქმე იმაშია, რომ არაბების მოსვლამ, ნუ ფაქტიურად, მოდი ესე ვთქვათ, თანდათანობით წერტილი დაუსვა ალბანურ კულტურას, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, როგორ ხდებოდა ისლამის გავრცელება. უნდა მოგახსენოთ ის, რომ კავკასია, რომელიც კავკასიაში, რომელშიც ყველაზე ძლიერი იყო ტრადიციული ინსტიტუტები, ანუ სინთეზი იყო ადათობრივი ტრადიციული ინსტიტუტების ჩრდილოეთ კავკასიაში, კავკასიის მთაში, სამხრეთის მთაშიც ეს იყო, როგორც მაგალითად ჩვენი მთიელები, ესეც ხომ მთა არის, არა? ასევე ალბანეთის მთაშიც იყო ის ტრადიციული ინსტიტუტები. ისინი ძალიან დიდ წინააღმდეგობას უწევდნენ ისლამის დამკვიდრებას, ძალიან დიდ წინააღმდეგობას და მოგეხსენებათ, რა უბედურება შემოიტანეს მათ, ვინც ისლამს არ მიიღებდა, მათ ანადგურებდნენ. და ძალადობრივადაც მოხდა განსაკუთრებით ალბანეთში ისლამის გავრცელება და უფრო ძლიერ მოხდა ისლამის გავრცელება საქართველოში, ეს მათ ვერ მოახერხეს. ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ ჯერ ისეთი საქართველო გეოგრაფიულად უფრო ახლოს იყო ქრისტიანულ სამყაროსთან, ბიზანტიასთან. ამიტომაც ძალიან გაუადვილდათ მათ ალბანეთში ქრისტიანობის მოსპობა და ისლამის შეტანა. თუმცა მე ისიც უნდა მოგახსენოთ, რომ ალბანები მაინც სასტიკად იბრძოდნენ და ცდილობდნენ შეენარჩუნებინათ ქრისტიანობა და არაბებმა კვლავ გამოიყენეს აქ სომხური ფაქტორი. ანუ სურდა დაეპირისპირებინათ მათ მონოფიზიტობა, ანუ არაბებმა სომხებს მისცეს ყველაფრის უფლება, ანუ მისცეს სომხურა წირვალოცვა. მაშინ, როდესაც ალბანეთში და ქართლში აუქმებდნენ ქრისტიანულ ტაძრებს და იქ ქრისტიანულ ღვთისმსახურებას, როგორც ქართულ, ასევე ალბანურ ენაზე, მისცეს იმისი უფლება, ანუ სომხებს უფლება მისცეს, რომ ღვთისმსახურება ეწარმოებინათ სომხურ ენაზე. ახლა ვერ გეტყვით რატომ, რა მიზეზით. საქმე იმაშია, რომ ეს ის პერიოდია, როდესაც ფაქტიურად სომხური სახელმწიფო არ არსებობს. ამიტომაც სომხებს ექმნებოდათ ფიზიკური განადგურების საფრთხე. შესაძლებელია ეს გამოიყენეს გარკვეულ ეშმაკობად სომხებმა. შესაძლებელია ისინი თუნდაც გადავიდნენ მათ მხარეზეც, იმიტომ რომ ფიზიკური განადგურებისაგან გადარჩენილიყვნენ და ამიტომაც ვინაიდან ისინი უჭერდნენ მხარს გარკვეულწილად შეიძლება პოლიტიკაშიც არაბებს და თუნდაც ჯერ სპარსელებსაც, იმიტომ რომ ფიზიკურად არ განადგურებულიყვნენ, ამიტომაც მისცეს მას ამისი უფლება. ეხლა აქ დგას მეორე საკითხი, აქ დგას საკითხი ალბანელთა გადაშენების. ძალიან ძნელია, იცით, როდესაც ერი ნადგურდება და ფიზიკურად მიდის და კვდება, ერი ცდილობს იბრძოლოს გადარჩენისთვის და ეს გადარჩენა ამ ალბანებმა დაინახეს, მოდი ესე ვთქვათ, მონოფიზიტობაში, ანუ სომხურ ეკლესიაში. ყველა მართლმადიდებლური ტაძარი იქნა მოსპობილი აბსოლუტურად. დატოვეს მხოლოდ ის ტაძრები, სადაც ხდებოდა სომხური წირვალოცვა. ამიტომ ძალიან ბევრი ალბანელი შედიოდა სომხურ ტაძარში, ახორციელებდა წირვალოცვას სომხურ ენაზე და ძალიან ბევრმა ალბანელმა დაივიწყა თავისი მშობლიური ენა და მიიღო სომხური ენა. ძალიან ბევრი ალბანელი შესაძლებელია გასომხდა კიდეც. ამიტომაც ის ტერიტორიები, მოდი ესე ვთქვათ, თუნდაც დღევანდელი პრობლემები რო არის, აი ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ძალიან საინტერესოა, საიდან გაჩნდნენ თქვათ სომხები იმ ტერიტორიაზე. შესაძლებელია ეს ის ხალხია, თქვათ, გასომხებული,
მე ისეც მინდა მოგახსენოთ, რომ აი მაგალითად აზერბაიჯანული ისტორიოგრაფია და ისტორიკოსები ხშირად ამბობენ, რომ იქ სომხები გაჩნდნენ მე-19 საუკუნეში, როდესაც ბასკევიჩმა დაამარცხა თურქეთის იმპერია 1828-29 წლებში მოგეხსენებათ რუსეთ-თურქეთის ომის დროს. აი ამ პერიოდში ხდება ახალციხის ახალქალაქის გარკვეული შავი ზღვის სანაპიროს შემოერთება რუსეთის. საქართველოს კი არ შემოერთეს მათ. შემოერთეს თვითონ თავის იმპერიის საზღვრების გაზრდისთვის და ამ დროს აი ეს სომხები, ესე ამბობენ აი ეს ისტორიკოსები და ეს ინფორმაციაც არსებობს, შემოდიან აი ამ ასე ვთქვათ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ნუ ყოველ შემთხვევაში სახანოების ტერიტორიაზე და იქ სახლდებიან ისინი. აი ეს ინფორმაციები არსებობს ამ პერიოდისთვის. მე უნდა მოგახსენოთ, რომ დღესდღეობით ალბანელი ფაქტიურად არ არსებობს. და ისევ მივხედოთ ჩვენს ისტორიას, არაბების მოსვლამ რეალურად მოსპო თლიანად ალბანური საზოგადოება. ალბანური კულტურა, ალბანური წესჩვეულებები, რელიგია, ყველაფერი აბსოლუტურად. მაგრამ უნდა მოგახსენოთ ისიც, რომ ნუ არაბებმაც ვერ გაძლეს იქ მოგეხსენებათ. მე მითხა ერთი გარემოება აღნიშნო იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც ჩვენ ვეხებით დავით აღმაშენებლის პერიოდს მე-13-მე-13 საუკუნეებს, ეს არის ქართული სახელმწიფო ზეობის პერიოდი. ეს არის ფაქტიურად გაერთიანებული კავკასია. და როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე ხშირად, აი მაპატეთ ამ თემაზე, რომ ჩამოვაგდე საუბარი, ეს ზეად გამსახურდია, საუბრობდა რაღაც გაერთიანებულ კავკასიაზე, იყო პერიოდი, მაგრამ ეს ზეად გამსახურდია, ეს იდეა არ ყოფილა. როდესაც გაერთიანებული კავკასიის იდეა მოდის ფარნავაზიდან და ათადან და ბაბადან, ასე ვთქვათ. და დავით აღმაშენებელმა დააგვირგვინა გაერთიანებული კავკასია. ეს იდეა რატო არის ძალიან კარგი და ძალიან ლამაზი და ძალიან მნიშვნელოვანი? შეიძლება ეს იდეა დღეს ცოტა სასაცილოთა ჟღერდეს, მაპატეთ, რომ ეს ძალიან კარგია ეს იდეა, მაგრამ ძალიან ძნელია ამ იდეის ახლა განხორციელება, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად და პოლიტიკურად ჩვენ უკვე ძალიან დავშორდით ერთმანეთს გარკვეულ წილად, ამიტომ ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ დაუახლოვდეთ, ხო? აი მე-13-მე-13 საუკუნეებში ეს იყო გაერთიანებული კავკასიის იდეა და ეს იყო საქართველოს ფრთების ქვეშ და აი ამ გაერთიანებული კავკასიის იდეაში შემოსული იყო უკვე აღარ არსებული ეს ალბანური ტერიტორია, სადაც უკვე გამუსლიმებულ შესაძლებელია გასომხებული ეთნიკური ჯგუფები ცხოვრობდნენ იმ ტერიტორიაზე. თუმცა მე-13-მე-13 საუკუნე მნიშვნელოვანი პერიოდია, იმიტომ რომ აი ამ დროს გაერთიანებულ კავკასიაში არ ხდება არანაირი წინააღმდეგობა, არ ხდება ბრძოლები ერთმანეთში, არ ხდება რაღაცა პრობლემები, პრეტენზიები. და მე-13-მე-13 საუკუნე ითვლება მართლა რეალურად განვითარების საუკუნეთ და ერთიანობის საუკუნეთ ისტორიაში. ყველაზე მძიმე პერიოდი, უნდა მოგახსენოთ, არის თამარი შემდგომ პერიოდი, როდესაც მოღოლ-თათრები შემოდიან. აი მოღოლ-თათრებმა საერთოდ უტირეს ყოფა ალბანეთს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ შეიქმნა ოქროს ურდო, შემდეგ ოქროს ურდოში დაიწყო ძალიან დიდი წინააღმდეგობა, იმიტომ რომ თვითონ მოღოლებსაც აღარ უნდოდათ, აი ამ დიდებულებსაც ცალკე მართველობა ყოფილიყო, ამიტომაც ჩამოყალიბდა ილხანების სახელმწიფო. მოგეხსენებათ, ეხლა ილხანები ვინ იყვნენ? ესენი ჩვეულებრივი მოღოლები იყვნენ, რომელთაც ხელში ჩაიგდეს მთელი კავკასიის ბატონობა და ფაქტიურად მოღოლებმა შემოიტანეს კავკასიაში მოღოლური მართველობის სისტემა, რომელმაც მთლიანად, მოდი ესე ვთქვათ, რა, აზილა კავკასიური მენტალობა და მოსპო კავკასიური მენტალობა და მოსპო აბსოლუტურად მთლიანად ალბანური ფსიქოლოგია, ალბანური ენა და ალბანური კულტურა. რატომ? იმიტომ რომ მოღოლები იყვნენ მომთაბარეები, მეჯოგეები და ძალიან ძნელია ხო მომთაბარე, მე შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ არავის, გამორიცხულია ხო. ძალიან ძნელია მომთაბარე მეჯოგეს რამე ასე ვთქვათ კულტურა მოსწოვო. ისინი თავიანთ თავს თვლიდნენ კულტურულება და თავიანთი მოწყობა უნდა ცხოვრების. ამიტომაც მოსპეს ძალიან ბევრი რამ თავისებური გადასახადები დააწესეს. და გადასახადები იყო ყველაფერზე, ეს იყო სასაცილო გადასახადები. და ისეთი გადასახადები, რომლის გადახსასაც ვერ ახერხებდნენ ფაქტურად კავკასიელები. და ზუსტად ესეც ანადგურებდა მათ ეკონომიურად, ანუ ეს მექანიზმი ყველაზე საშინელი ყოფილა თურმე ეკონომიკური განადგურების მექანიზმი, ვიდრე თ
თუ იცი რომ ის შენი მტერია, შენ იარაღით ხვდები და ან მოკლავს, ან მოკლავს, მაგრამ აი როდესაც აქ ეკონომიკური სხვა ფაქტორებია, საგადასახადო პრობლემებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შენ ზნეობრივად ნადგურდები. Мер თანდათანობით ისე ნადგურდები, რომ შენი შესაძლებელი ერის გაქრეს და იძულებული გახდე დაექვემდებარო რომ მოსულ ეთნიკურ ჯგუფს. რატომ ეძახიან მოღოლ თათრებს? აი რატომ ეძახით ქართველები მოღოლ თათრებს? ფაქტიურად უნდა გითხრათ, რომ მოღოლებს მოყვა დამავიწყდა მაპატიეთ ჯერ კიდევ დავით აღმაშენებლის დროს მე-11 საუკუნეში გამოჩნდნენ თურქ-სელჩუკები. თურქ-სელჩუკები და თურქ-სელჩუკების მიზანი იყო მთელი კავკასიის ხელში აღება. და ეს ის თურქ-სელჩუკები იყვნენ, რომელთაც რუმის სასულთნო შექმნეს. ეს ის თურქ-სელჩუკები იყვნენ, რომელთაც შემდგომ ბიზანტიის იმპერია დაანგრიეს. მათ უნდოდათ კავკასიის დანგრევა, კავკასიის ერთიანობის დანგრევა, მაგრამ დიდგორის ბრძოლამ წერტილი დაუსვა და რახან ვერ აიღეს კავკასია, იქ რუმის სასულთნო შექმნეს მათ. ნაწილი აი ამ თურქ-სელჩუკებისა განლაგდა სამხრეთის მიმდებარე ტერიტორიებზე, კავკასიის სამხრეთში. და შესაძლებელია ალბანეთის სამხრეთშიც. ანუ თანდათანობით ხდება მოწევა აი ამ თურქულენოვანი ელემენტის კავკასიაში და მათ შორის ალბანეთის ტერიტორიაზე და მოღოლ თათრებმა მთლიანად დააგვირგვინეს მათი მოსვლა. ანუ მოღოლ თათრებს მოყვა მასა მომთაბარე ხალხებისა, იმიტომ რომ მოღოლები მომთაბარეები არიან, ესენი მომთაბარეები არიან და გაუგეს ერთმანეთს. ფაქტიურად ისინიც მოდიოდნენ დაპყრობისთვის, როგორც მოღოლ თათრები. დაიპყრეს ეს ტერიტორიები, შემოესივნენ კავკასიას მასიურად, დაიპყრეს ალბანეთის ტერიტორია. ფაქტიურად უკვე ალბანები აღარ არიან, იმიტომ რომ დაკარგეს თავისი თვითმყოფადობა და შემოიტანეს ენა. ეხლა მე უნდა მოგახსენოთ ის, რომ რეალურად ალბანელი ეთნოსი ფიზიკურად, როგორც სახიერება არ გამქრალა. მათ დაკარგეს ენა, დაკარგეს სარწმუნოება, მაგრამ ანთროპოლოგიურად დარჩნენ. ანუ აქ ხდება ახალი გენეზისის ჩამოყალიბება. ანუ შერევა თურქულენოვანი ელემენტის და ის უამრავი ალბანური ეთნოსის ხალხების, რომლებიც ცხოვრობდნენ. შერევის შედეგად მოხდა ახალი, ასე ვთქვათ, ერის ჩამოყალიბება. ეს ერი, ნუ უნდა მოგახსენოთ, დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჩამოყალიბდა აზერბაიჯანელერად. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამას უწოდებთ მე-20 საუკუნეში აზერბაიჯანს, იმიტომ რომ მანამდე აზერბაიჯანი არ ეწოდებოდა ამ ტერიტორიას ეწოდებოდა სახანოები. ეხლა ბოდიშს მოუხდი მე ყველა აზერბაიჯანელს, ძალიან მიყვარენ, ძალიან ახლობლები არიან ჩვენთვის, უამრავი აზერბაიჯანელი სტუდენტი მყავს, ჩვენ ვასწავლით ამ ისტორიას, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ობიექტური ისტორია არავინ არ უარყოფს. აზერბაიჯანი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, ჩვენი მეგობარია, მაგრამ რეალურად მე-18 საუკუნეში ამ ტერიტორიას აზერბაიჯანი არ ერქვა. მე-18 საუკუნეში არ ერქვა, არც მე-17-ში ერქვა სახანოები. ეს იყო ისლამური სახანოები, რომელთაც არაჩვეულებრივი ურთიერთობა ჰქონდათ ქართლ-კახეთის სამეფოსთან. არაჩვეულებრივი ურთიერთობა. ერეკლე მეფე ძალიან ხშირად სთხოვდა დახმარებას შაქისა და შამახიის ხანებს, რომ ებრძოლათ პარსელებს და თუნდაც თურქების წინააღმდეგ და ისინი ამას არაჩვეულებრივად ასრულებდნენ. მე მინდა გითხრათ, რომ აქ გარკვეულწილად ძალიან დიდ როლს თამაშობდა ის კავკასიური გენეტიკური კოდი, რომელიც იდო მათში. კი ბატონო, ენა ჰქონდათ მათ თურქმანული, აზერბაიჯანული თურქმანული ენას მიეკუთვნება, მაგრამ კოდი ჰქონდათ მათ კავკასიური, იმიტომ რომ აი ამ ალბანური კოდის და აი ამ თურქულენოვანი ეთნიკური ჯგუფის შერევის შედეგად ჩამოყალიბდა ახალი, ასე ვთქვათ, ხალხი, მოდი ესე ვთქვათ, ესენი არიან შემდგომში უკვე განვითარება პოვდა აზერბაიჯანელებად იწოდებიან. და უნდა მოგახსენოთ, რომ შესაძლებელია ისინი, ზოგიერთი მეცნიერი ამას ამბობს, რომ ანთროპოლოგიურად შესაძლებელია ისინი არიან, ნაწილი არის ვთქვათ ანთროპოლოგიურად კავკასიური, მაგრამ ენის მატარებლობის მხრივ ისინი არიან თურქულენოვანი ეთნოსები. ეხლა ძალიან მოკლედ მინდა, ძალიან მოკლედ თუ მაქვს დრო. დიახ, კიდევ არის 10 წუთი.
Ղարաբաղից վիսաուբրո ძალიან ძალიან ցիրեոդენი ხო Ղարաբաղი ხო ვისია ეს ტერიტორიულად ну ძალიან ძნელი ამაზე საუბარი მე კიდე გითხარი თქვენ რომ სომეხ ისტორიკოსები ამბობენ რომ Ղարաբაღი ჩვენია აზერბაიჯანელი ისტორიკოსები ამბობენ რომ Ղարաբაღი ჩვენია ყოველ შემთხვევაში მე მინდა შევიღო ძალიან მოკლე ისტორიას და ვისია ეს თქვენთვის მომინდვია ისე ასე თქვა გააზრება საქმე იმაშია რომ სომეხ ისტორიკოსები აღნიშნავენ რომ როდესაც არსებობდა დიდი სომხეთი ეს იყო ძველი წელთაღრიცხვით მეორე პირველ საუკუნეებში თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ დიდი სომხეთის პერიოდში Ղարաբაღი შედიოდა დიდი სომხეთის შემადგენლობაში 2000 წლის ну, аре, гэти, а ეს ტერიტორია შედიოდა დიდი სომხეთის შემადგენლობაში. მაგრამ შემდგომში, როდესაც რომის იმპერიამ განახორციელა თავისი დაპყრობითი ლაშქრობები, თქვენ მოგეხსენებათ, რომის იმპერიამ დაიპყრო მთელი კავკასია და მათ შორის Ղարաբაღიც მოექცა რომის იმპერიის შემადგენლობაში. ამის შემდგომ ფაქტიურად ეს ტერიტორია რეალურად გადადის რომის იმპერიის შემადგენლობაში. შემდგომში უკვე როდესაც რომის იმპერია დაიშალა და შეიფნა რომის იმპერია ეს ტერიტორია შედის გარკვეულად ბიზანტიის იმპერიის შემადგენლობაში ეს ტერიტორიები შემდგომში უნდა მოგახსენოთ რომ როდესაც ყალიბდება უკვე ოსმალეთის იმპერია ну ძალიან ბევრი ტერიტორიები გადადის თქვათ ოსმალეთის შემადგენლობაში, ძალიან ბევრი ტერიტორიები გადადის ირანის შემადგენლობაში და 1555 წლის ამასიის ზავის შედეგად ოსმალეთმა და სპარსეთმა გაიყვეს ტერიტორიები და ეს Ղարաբაღი აღმოჩნდა სპარსეთის შემადგენლობაში. ნომინალურად ეს არის მისი ტერიტორია. რა თქმა უნდა, იქ იყო ხანი, მაგრამ ეს ხანი იყო უშუალოდ გარკვეულწილად სპარსელების მიერ დასმული, იმიტომ რომ სხვას არ დასვამდა თუ არ იქნებოდა მისი ასე ვთქვათ ქვეშევრდომი და უნდა მოგახსენოთ ის რომ ექვემდებარებოდა Ղարաბაღი სპარსეთის იმპერიას. Ну, დროთა განმავლობაში მოგეხსენებათ უკვე 1813 წლებში როდესაც მე უკვე ვახსენე ეს მოხდა ხელში ჩაგდება რუსეთის მიერ აღნიშნული ტერიტორიების ცოტა ხანი იყო აქ სახანოები, მაგრამ შემდგომ რუსეთს აღარ სურდა აქ სურდა აქ სახანოების არსებობა და გააუქმა მთლიანად ეს სახანოები და ადმინისტრაციულად ის შევიდა ერთ-ერთ გუბერნიაში, რუსეთის გუბერნიაში ეს Ղарабаღის ტერიტორია მთლიანად და წარმოადგენდა რუსეთის შემადგენელ ნაწილს. Ну, უკვე საბჭოთა პერიოდში მოგეხსენებათ როგორ ხდებოდა ახლა რა სიტუაცია იყო. Ղарабаღი მიაკუთვნეს მე რუსეთს უკვე ჩამოყალიბდა, ასე ვთქვათ, ეს სახელმწიფო მიაკუთვნეს უკვე აზერბაიჯანს, მაგრამ იქ დარჩა სომეხი მოსახლეობაც. ასე რომ აი ეს პრობლემები დღესაც მოგდგამს. ძალიან რთულია ეს პრობლემები, მე არ ვიცი ახლა როგორ გადაწყდება, ამის რეცეპტი არ არსებობს. ძალიან რთული პროცესია, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ თუ ჩვენ თანამედროვეთ საერთაშორისო სამართლებს ვისაუბრებთ, თანამედროვე საერთაშორისო სამართალი არ ცნობს ტერიტორიების გადანაწილებას. იმიტომ რომ ტერიტორიების გადანაწილება იწვევს ფაქტიურად კოლაფს, იწვევს წინააღმდეგობებს, იწვევს ომებს, გენოციდებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ თანამედროვე საერთაშორისო სამართლით მიუდგებით, მაშინ მთელი ევროპა უნდა გადანაწილდეს, მაშინ მთელი მსოფლიო უნდა გადანაწილდეს, იმიტომ რომ იმას იმისი ტერიტორია აქვს, ამას იმისი ტერიტორია აქვს და მოკლედ მოდი ესე ვთქვათ, ლამის აჯაფსანდალი გამოგვივა. ამიტომაც ჩვენ თუ გვინდა ცივილიზაცია, ჩვენ თუ გვინდა რაღა დავენკვიდრო ჩვენი ადგილი ცივილიზებულ ერთაშორის, მოდი ცივილიზებულად ვიმოქმედოთ და ნუ ვიმოქმედებთ ველურებად. იცი რა, მე ეს ტერიტორია მომწოს და მე უნდა წავიღო. იმიტომ რომ მინდა ეგრე არ არის. Так საუბარი არის ასევე ჩვენს ტერიტორიებზე, როგორიც არის ცხინვალი და როგორიც არის სოხუმი და აფხაზეთი. ხო, იმას უნდა შენი ტერიტორია ეს არსა დარწერია. მეც ბევრი რამე მინდა, მაგრამ იურიდიულად ეს არის ისტორიულადაც საქართველოს შემადგენელი ნაწილი, აფხაზეთი იყო ისტორიულად კოლხური კულტურის განუყოფელი ნაწილი და შიდა ქართლი ასევე იყო
თრიალეთის კულტურის და ასე ვთქვათ ყარარაქსის კულტურის განუყოფელი ნაწილი და მთლიანად ერთიანობაში ჩვენ ყველანი ვართ კავკასიელები და ჩვენ არასოდეს არ უნდა დავახშოთ ერთმანეთი, არ უნდა ვებრძოლოთ, თუ ჩვენ გვინდა განვითარება, თუ ჩვენ გვინდა მშვიდობა და თუ ჩვენ გვინდა კავკასიელი ხალხების სიყვარული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო მოხსენებისათვის, სანამ თქვენ დასვამთ მეგობრებო კითხვებს და სანამ რეგიონებიდან მოსულ კითხვებს წაიკითხავთ, მე მექნება ერთი კითხვა და ბოროტადვის სარგებლებ ამ შესაძლებლობით. აი თქვენ ახსენეთ აზერბაიჯანული ისტორიოგრაფია, რომელიც ალბანეთის შესახებ საუბრობს. მაგრამ აი შინაარსობრივად არის მნიშვნელოვანი აზერბაიჯანული ისტორიოგრაფია უსვამს თუ არა ხალხს, რომ ეს იყო ქრისტიანული კულტურა, რომ ეს იყო განსხვავებული კულტურა. არა, ნამდვილად უსვამს, ნამდვილად ამბობს აქ, მე გეტყვით, რომ რეალურად ამბობენ ის. რეალურად ამბობენ აზერბაიჯანელი ისტორიკოსები, რომ აქ იყო ქრისტიანული კულტურა, რომ აქ იყო ქრისტიანული ტაძრები და რომ ალბანელები რეალურად ლოცულობდნენ და მიდიოდა ქრისტიანული, თქვათ, წიგნების შექმნა და ასე შემდეგ და ასე. ამას ნამდვილად აღიარებენ. გასაგებია. ასე რომ და აი რაც თქვენ ახსენეთ, თქვენ ხო თქვით, რომ ანთროპოლოგიურად კი დარჩნენ ალბანელები, მაგრამ გახდნენ აზერბაიჯანელი ხალხის ნაწილი, ხო? ხო, ესე აღნიშნეთ და ნუ ხო არსებობს სხვა მოსაზრება. არსებობს, რა თქმა უნდა, არსებობს სხვა მოსაზრება. მე გეტყვით სხვა მოსაზრებასაც ძალიან ბევრი. ანუ მოსაზრება, რომლის მიხედვითაც ალბანელებს ანთროპოლოგიურადაც კი არ არის. აი ძალიან რა საერთოდ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, არსებობს ამის მოსაზრება. მე არ ვამბობ, რომ ეს 100%-იანია. იქ მოხდა ასიმილირება გარკვეულ წილად, მაგრამ ძალიან ბევრი თარაქამული მოსახლეობაც მოვიდა. თარაქამული მოსახლეობაც მოვიდა, წმინდა თურქმანული მოსახლეობა, რომლებიც ანთროპოლოგიურად მაინც განსხვავდებიან კავკასიელებისაგან, ნუ გარკვეულ წილად ახლა. ეს უფრო ანთროპოლოგების, ასე ვთქვათ, კომპეტენცია და პრეროგატივაა. მე არ ვუარყოფ ამას. გასაგებია. დიდი მადლობა. აბა მეგობრებო, თქვენ თუ გაქვთ კითხვები, თუ არა და როგორც ხედავთ რეგიონებიდან მოსულია რამდენიმე შეკითხვა. ჰუნების ტომები რა რელიგიის მიმდევრები იყვნენ? მონოფისიტობა რით განსხვავდებოდა? რით განსხვავდებოდნენ მართლმადიდებელი ქრისტიანებისაგან? ანუ თუ ქონდათ რამე განსხვავება ტრადიციებში თუნდაც? ქეთი ქეთისიდან. ჰუნები უნდა მოგახსენოთ, მე აღვნიშნე, რომ ესენი არიან უძველესი თურქულონოვანი ეთნოსები. ეხლა ამათ რელიგიაზე ძალიან ძნელია საუბარი, იმიტომ რომ მე ასევე გითხარით, რომ ისლამი მე-7 საუკუნეში შემოვიდა, მაგრამ შესაძლებელია მათ ქონდათ, შესაძლებელია მათაც წარმართობა ქონებოდათ, იმიტომ რომ სანამ ქრისტიანობა შემოვიდოდა და სანამ ისლამი შემოვიდოდა, სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებს ქონდათ თავიანთი, ყავდათ თავიანთი ღმერთები. რაზეც ისინი ლოცულობდნენ. სასები შესაძლებელია სხვადასხვა აღსარებლო, ანუ წარმართული აღმსარებლობის ეთნიკური ჯგუფები ყოფილიყვნენ ისინი. ასე რომ და კიდე რა არის? მეორე კითხვა იყო განსხვავება ამ მონოფიზიტობასა და დიოფიზიტობას შორის. ესე იგი, დიოფიზიტობა, ანუ მართლმადიდებლობა აღიარებს ქრისტეს მიწერსა და ზეციურსა და მონოფიზიტობა, ანუ სომხური ეკლესია არ აღიარებს ქრისტეს მიწერო, ეს არის ზეციური. ამაშია განსხვავება და ღვთაებრივ წარმოშობას, ხო, ის მხოლოდ ნუ ღვთაებრივს გულისხმობს, ამიტომაც ამაში იყო ძირითადად ასე თქვა დაპირისპირება აი მონოფიზიტობა. და აი რამდენად სწორია იმ ტერმინის გამოყენება ალბანელებთან მიმართებით მართლმადიდებელის. მაში ხო ეს დიდი სქიზმა არ იყო მომხდარი და ერთიანი იყო ეს ეკლესიები 10 საუკუნის მერე ხარ მოხდა ეს გაყოფა? ნუ დიო, იცით რა არის, მონოფიზიტები ფაქტურად მე-6 საუკუნეში ხდებიან ეს სომხები, ხო, დიდი საეკლესიო განხეთქილება რო იყო და მე უკვე აღნიშნე, რომ გარკვეულწილად სპარსეთის იმპერიაც ხელს უწყობდა, რომ ისინი მონოფიზიტები გამხდარიყვნენ, რომ მოხდარიყო დაპირისპირება როგორც თვით ალბანურ ეთნიკურ ჯგუფებს შორის, ასევე ქართულ, ანუ კავკასიურ, ძირითადად ქრისტიანულ ეთნიკურ ჯგუფებს შორის, რომ უკეთესად გაბატონებულიყვნენ ისინი კავკასიაში. აქაც იყო ეს ერთ-ერთი, ну ფაქტორი იყო ეს რელიგიური, როგორც ახლა იყენებენ ხომ ხშირად რელიგიურ დაპირისპირებებს იმისათვის, რომ თუნდაც აი ამ ისლამში ხო არის დაპირისპირება ერთმანეთში, რა ხდება? რა თქმა უნდა, არ იცის აფეთქებები და რეები არ ხდება. Ну, იყო
ეს დაპირისპირებები იმ პერიოდში. თუ კითხები არ არის, მე კიდე ბოროტად გამოვიყენებ ერთხელა აქ ყოფნას, რომ თქვენს გვერდით ვარ და ახლოს ვარ. ხშირად ისმის კითხები ხოლმე ალბანური ძეგლების შესახებ, ხომ? აი მაგალითად მე როდესაც ვიყავი იმ რეგიონთან ახლოს, საინგილოსთან, ასე შემდეგ ამბობდნენ, რომ თუნდაც ის ყველაზე დიდი სალოცავის, გურმუხის, წმინდა გიორგის სალოცავზე, რიგი აზერბაიჯანელი მეცნიერები მონდომებით ამტკიცებენ, რომ ეს არის ალბანური ძეგლიო. გეტყვით ახლა, საქმე რაშია? საქმე იმაშია, რომ ძირითადად, როდესაც ფაქტიურად ქრისტიანობა უმაღლეს წერტილს მიაღწია და როდესაც რეალურად დაიწყო ქრისტიანული ეკლესია მონასტრების მშენებლობა, ეს ტერიტორია, ანუ ჰერეთი, უკვე იყო მაშინ საქართველოს შემადგენლობაში. იყო გარკვეული პერიოდები, როდესაც შესაძლებელია ყოფილიყო, თქვათ, რაღაც ეს ტერიტორია ალბანეთის შემადგენლობაშიც, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც ეკლესია მონასტრების მშენებლობა მიმდინარეობდა და ქრისტიანობა უმაღლეს დონეზე იყო ასული, მაშინ იყო საქართველოს შემადგენლობაში. და ამიტომაც ქართული სახელმწიფო ხელს უწყობდა იმ დროს ქართული ქრისტიანული ძეგლების მშენებლობას, სადაც მიმდინარეობდა წირვალოცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ საქმე რაშია? საქმე იმაშია, რომ როდესაც ეს ტერიტორია უკვე მიაკუთვნეს აზერბაიჯანს, აზერბაიჯანის სახელმწიფოს, უკვე იქ აზერბაიჯანელი ისტორიკოსები ცდილობენ წარმოაჩინონ ეს რეგიონი არა, ვთქვათ, ქართულ ისტორიულ მხარედ, არამედ ალბანური კულტურის მხარედ. მეცად გეტყვით, საინგილოში ქართულ სკოლებში ერთმა მითხრა, ახლა არ ვიცი ახლა რამდენად რეალურია, საერთოდ არასწავლიან ისტორიას და გეოგრაფიას. ყოველ შემთხვევაში ქართულ სკოლაში, არ ვიცი ახლა თუ არის კიდე სკოლები შემორჩენილი, ანუ იმ ქართულ სკოლაში, სადაც ქიმიაც ქართულად არის, ფიზიკაც ქართულად არის, მათემატიკაც, ანუ ყველაფერი როცა ქართულად არის. იქ ეს ამოღებულია, ანუ ეტყობა, არ ვიცი ახლა, ასწავლიან ისტორიას იმათებურად, როგორც მათ მიაჩნიათ სინამდვილე. ხო, გამიგეთ, ანუ რეალურად იქ ისტორია ისე როგორც ჩვენ ვსწავლობთ, მაგალითად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ჩვენ სკოლებში, რეალურ ისტორიას არ ასწავლიან. თუმცა მე ვამბობ, რომ ეხლა რეალობა ის არის, რომ იცოდნენ რეალური ისტორია. ეხლა ჩვენც რა არ ვიცით, რომ თქვათ ის ტერიტორიები, რომელიც ოსმალეთის, ნუ თურქეთის შემადგენლობაშია, ხო, ქართულია და ბოლოს და ბოლოს თურქეთის მხარემ დაუშვა შოა უფლება ქართული სწავლების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგია, რომ იცოდეს ყველამ, იმ ქართველებმაც იციან, რომ ეს ისტორიული საქართველო იყო და შესაძლოა, არ ვიცი ახლა როგორ არის ახლა თურქეთში ეს საკითხი დასმული, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რატომ არ უნდა იცოდნენ აზერბაიჯანელებმა, რომ ეს იყო ისტორიული საქართველოს ნაწილი. რა ხდება ამით? რა, ტერიტორიებს ვართმევთ, რა, ომს ვიწყებთ, თუ რა ხდება? მე უნდა გითხრათ ერთი რაღაცა, რომ უკვე იცით რა არის, ძალიან ბევრი ქაური, კი ბატონო, ქართველებიც არიან და რაღაც, მაგრამ ძალიან ბევრი უკვე რეალურად იქაურია. აი თურქეთის საქართველო, მე ერთი სტუდენტი მყავდა თურქეთიდან და ისე დაუსვი რა შეკითხვა ლაითად, რომ აი რო შემოხვიდეთ მეთქი, ისე აი დადგეს რაღაცა მომენტი, რომ აი თურქეთმა თქვას, რომ წაიეთ თქვენი მიწა. არავითარ შემთხვევაშიო. იმანუმე, რატომ? ისინი უკვე თურქები არიან, ისინი მათ სხვა მენტალობა აქვთ, სხვანაირად აღიზარდნენ, ისლამი აქვთ. კი ბატონო, მე კი ვიტყვი, რომ მე ვარ თქვათ ფრანგი. მაგრამ მე აღვიზარდე საქართველოში, მივიღე ქართული განათლება, ფლობ ქართულ ენას, ყველანი თქვენ მიყვარხართ, სიტყვაზე ვიძახი. სულ არ მინდა მე საფრანგ ხო გამიგეთ, არა რაშია საქმე. ანუ აქ მენტალობა შეიცვალა და ფსიქოლოგია შეიცვალა და მე კიდე უნდა გითხრათ, რომ ეროვნებას ქმნის არა სისხლის ჯგუფი, არამედ მენტალობა, ფსიქოლოგიურად შენ ვინ ხარ. ეხლა კი ბატონო, იქ ბევრი ინგილო ამბობს, მე ქართველი ვარ, გასაგებია. მაგრამ ძალიან ბევრისთვის უკვე მისაღებია იქაური ცხოვრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა როგორც მაგალითად თურქი ამბობს, რომ კი ბატონო, მე ქართველი ვარ, მაგრამ მე თურქი ვარ, იმიტომ რომ იქ ისლამი ნიშნავს თურქობას.
როდესაც მაჰმადიანი მესხების თვითიდენტიფიკაციაზე ხომ ლაპარაკი, არის ხომ ძალიან ბევრი დისკუსიები და ხშირად მაგალითად ესეთი გამოძახილია ხომ ქართულ საზოგადოებაში. აი ისინი იძახიან, რომ ისინი არიან თურქები და მაგრამ ქართული წარმოშობის არ არის, ლომიძეები, ვაჩნაძეები, ვარსკნელიძეები. სამწუხაროდ ეხა ცოტა განათლების და ესეთი პრობლემაც არის ამაში. იმიტომ რომ ისინი როცა ამობერო თურქებიო გულისხმობენ უფრო მეტად რომ ისინი არიან მაჰმადიანები. აი ესეთი ხდება ხოლმე ამისი გათანაბრება და ეს ხშირად ხდის ხოლმე პრობლემას მათთან ურთიერთობაში საერთოდ ამ პრობლემის გადაჭრაზე რაც შეეხება მაჰმადიან მესხებს. ეხლა ცალკეულმა ჯგუფებმა მეცნიერებმა ვინც ამაზე მუშაობს კი იციან ეხლა ეს რა პრობლემაა, მაგრამ როცა ამას ტელევიზიით მავანი და მავანი მაგალითად რომელიც წინააღმდეგია ამ ხალხის ჩვენი ხალხის ჩამოსახლებისა და დაბრუნებისა თავიანთ ტერიტორიებზე, ნუ დროთა განმავლობაში და აშინებენ რომ ეს რაღაცა ურიცხვი ურდუებია სინლებში აღარავინ აღარ მოდის, როგორც კი მისცეს კანონით უფლება რომ ისინი შეიძლება და დაბრუნებულიყვნენ, დაიწყეს თავის შეკავება წეღან თქვენ ბრძანეთ რომ უკვე თავის ადგილზე უკვე დამკვიდრებულია, თავისი ნათესავები ყავს, იქ არის და დასაფლავებული მის ნათესავები და არ უნდა. როგორ შეეგუებიან იმას? წინასას სინჯავენ, გვიღირს თუ არ გვიღირს. ასე რომ ის და შიში რომ აი ახლა ერთბაშად ჩამოვიდნენ. ამიტომ ჩვენ ის ხარვეზებით, რომელიც მაგ კანონშია, რომელიც გულისხმობს მაჰმადიანი მესხების დაბრუნებას საქართველოში, აღარ არის უკვე ლაპარაკი რომ კონკრეტულად იმ ტერიტორიებზე. ეს აღმოიფხოს და მაქსიმო თუ კი ვინმე ჩამოვა, તો ეს არის არაჩვეულებრივი ჯგუფია ხალხი, ესე იგი თავიანთი შრომის მოყარეობით, თავიანთი წესრიგით, აი აბსოლუტურად ნული არის მათთან ეს ნარკომანია, ყაჩაღობა, ძაამშრომელი, სადაც მივიდნენ, ყველგან ააყვავეს. ეხა შემთხვევითი არ არის რომ სანამ ვარძიამდე რომ მივალთ, რა გავიქეცი სხვა თემაზე. X ტერასები რო არის და თურქეთის ტერიტორიაზე ხარ, რომელიც თურქეთშია. იქ კიდე უფრო კლდოვანი მებზია ეს ტერასები და ამ ხალხის აშენებულია, ამ ხალხის გაკეთებულია. აზერბაიჯანში ჩავიდნენ იქიდან დევნილები ფერღანიდან და ის ტერიტორიები ააყვავეს, მარილიან მიწებზე დაასახლეს და დრენაჟები გააკეთეს, იმაძე კარგად ცხოვრობენ კიდე. და სადაც კრასნოდარში ჩავიდნენ და ეგრევე სახლები წამოჭიმეს და მერე იქ რო შეავიწროვეს კაზაკებმა 10000 წაიყვანა იმ ამერიკის შეერთებულ შტატებმა. უკასრავად ახლა გამეკცეს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და ცხადია ეს კავკასიელ ხალხებს მithumetes და ზოგადადაც შიში ცუდი რაღაც არ უნდა გეშინოდეს ერთმანეთის. ხალხებს არ უნდა ეშინოდეს ერთმანეთის. ობიექტურად უნდა ვიცოდეთ ერთმანეთის ისტორია, ვიდრე რაღაც მაშინ ეშინიათ, როცა რაღაცა არიციან. აი თქვენ სწორედ ვწანთ, რომ არიციან, ამიტომ შიში მოდის ხოლმე. მაიკო, თქვენ გქონდათ კითხვა და დავასრულოთ. ცოტა შეიძლება დილეტანტურად მოგეჩვენოთ ეს კი. ჩართე მიკროფონი. ქართული არა? აი ეხა ჩართე. მაია კიკნაველიძე. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო ლექცია იყო და ჩემთვის ბევრი ახალი რაღაც შევიტყვე დღეს. ხო არ გაინტერესებთ ალბანეთი იმას რატო ქვია და ამასაც ალბანეთი რატო ქვია? კი, ეგ კითხოთ, ანუ მაგაზეც თუ გაიცემა პასუხი სიამოვნებით მოესმენ, მაგრამ მე ესეთი კითხვა მოქვს. ამ ხალხმა საკმაოდ დიდი ხანი იცხოვრეს, ხო, და ისტორიის განმავლობაში ხანგრძლივი პერიოდი არსებობდნენ. თუ შექმნეს რაიმე ღირებული, აი ესეთი, რაც იქნებ, რაც მათ სავიზიტო ბარათად შეგვიძლია დავასახელოთ. რაიმე განსაკუთრებული, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით. გეტყვით ახლა, იცით რა არის, რა თქმა უნდა მათ ისტორიაში შექმნეს. ეხლა, როდესაც დამწერლობაზე ქალბატონმა ცირა მისაუბრა, იქ უკვე აღინიშნა ალბანური დამწერლობის შესახებ. ხო, ჩემზე უკეთესად იცის ამ დამწერლობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ლინგვისტია. ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მათ შექმნეს ეს ისტორიული ძეგლები.
ახლა რა შეიძლება ახლა დამწერლობის ნიმუშებია ფიზიკურად არ არსებობს. ეს არის მიზანმიმართულად განადგურებული, იმიტომ რომ როდესაც სხვა ეთნოსი მოდის და სახლდება იმ ტერიტორიაზე, უნდა სულ უნდა მთლიანად გააქროს მოსპოს და აგავრო პირველი რო ის არის პირველი, ის იქ აღარ არსებობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფიზიკურად დამწერლობითი ძეგლები არ არსებობს, მაგრამ რა შეიძლება არქიტექტურულ ძეგლებს და ასე ვთქვათ ეკლესია მონასტრებს, რა თქმა უნდა არის შემორჩენილი ეკლესია მონასტრები. ხო, თუ არ შევეხებით ჩვენ ახლა საინგილოს, ის მაინც ქართულია, მაგრამ შესაძლებელია შემორჩენილია, ვთქვათ, ოღონდ ის ნანგრევების სახით უნდა იყოს. მაგრამ მე კიდე მინდა გითხრათ, როდესაც დამყრობელი მოდის, ის ყველაფერ ყველანაირად ცდილობს ყველაფრის ამოძირკვას და მოსპობას. მე არ ვიცი ესე როგორი დამყრობელი იყო, რომ მოსპეს ეს ხალხი. ეხლა საშინელებაა სიმართლე გითხრათ. ჩვენს გადავიარეთ და გადავიტანეთ უამრავი უბედურება, მაგრამ რაღაცნაირად შემორჩით. ძალიან ძნელია ეცით ამ კრედოს რანაირად გადავრჩით ჩვენ. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეტყობა უფრო ძლიერი შინაგანი ბრძოლის უნარი ქონდა, რაღაც როგორ გითხრათ, მეტი ძლიერი ქრისტიანობა ქონდა, იმიტომ რომ უფრო ახლოს ვიყავით ამ ქრისტიანულ სამყაროსთან. რა ვიცი, ძალიან ძნელია ამაზე პასუხის გაცემა. მე მგონი დამერწმუნებით. სულაც არ იყო თქვენი კითხვა დილეტანტური პირიქით, ძალიან საინტერესო შეკითხვა. Ну, არსებობს რა თქმა უნდა აი იმ ნანგრევების სახით, თუნდაც იმ კულტურის სახით, რომელიც არტეფაქტები, მე ბახსენე არტეფაქტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეც ჩვენი ისტორია, ესეც მათი ისტორია, საერთო ისტორია იმ კავკასიურ ცივილიზაციაში, რაც მათ შექმნეს, მაგრამ დღესდღეობით ნუ ფაქტიურად არაფერი არ არის. არის რაღაც აღმოჩენილი რაღაც წარწერასავით, მაგრამ რა ვიცი, თუ ეს რამის ნიშნავს, ესეც ნუ ნიშნავს რაღაცას, რომ გონი ანბანი, რაზეც გუშინ ქალბატონმა ცირამ ისაუბრა, საკმარისი არის იმ კულტურის შინაარსი. ხო, მე მეც ვერაფერს ვერ დავამატებ, მე უფრო ისტორიული კუთხით განვიხილე და ხო, ლინგვისტური კუთხით გუშინ კონდათ. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენ მიკროფონში ჩვენ ხალხი გვისმენს და მათ პატივი უნდა ვცეთ, რომ გაიგონონ. თორე აქ მაშინ არ ჩავთავდით და ჩვენივრად ვიმსჯელებდით აქ მარტონი. მოგესალმებით, საინტერესო ლექციისთვის დიდი მადლობა. რა მაინტერესებს? თავს წარადგინეთ. დიმა ხურცია სტუდენტი. ანუ ალბანელების გააქრობა ფაქტობრივად იწყება მე-13 საუკუნე, როგორც გავიგე, მონღოლთა შემოსევების შემდეგ. არაბებიდან, მაგრამ მონღოლთა არაბებიდან იწყება, მაგრამ არაბების დროს ისინი ჯერ კიდევ მოკლედ სუნთქავენ, ასე ვთქვათ, და მონღოლების შემოსევა ფაქტობრივად დაასრულა მათი ეგრეთ წოდებული წერტილი დაოს, ანუ როგორც ეთნოს რეალურად მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ აუც აღარ არიან რა, ძალიან ძნელია. ძალიან ძნელია, როდესაც ერიკვება და ფაქტობრივად მე უნივერსიტეტებში სწავლობენ და ასე შემდეგ, როგორც მაგალითად ასირიულ ენაზე რო არის ლაპარაკი, ასირიოლოგია რო არის ჩვენთან უნივერსიტეტში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ჯერ კითხვა ქონდა დაასრულოს, ხო? ერთი დამატება, წაკითხული მქონდა, რომ ევროპელი ისტორიკოსები მონღოლებს უწოდებენ ბინძურ ადამიანებს, არა როგორც, ანუ როგორც გარეგნულად, ისე საქცელითაც, და მონღოლები როცა შეიჭრნენ ევროპაში, ისტორიკოსები წერენ, რომ იმდენად გასაოცარი ხალხი იყო და მათი საქცელი იმდენად გასაკვირი იყო, რომ ჩანგალიც კი უკვირდათ და ყველაფერი ევროპელებისგან გადაიტანეს ფაქტობრივად და ყველანაირად ბინძურ ხალხს უწოდებდნენ ისინი საქცელიდანაც გამომდინარე და სულიერიდანაც. და მაინც და მაინც სუფთა ხალხები მაშინ არ არსებობდნენ მაგალითად. ხო, ანუ ხო, ჯაკუზები არ ქონდათ და ხელი ვე სკანდინავიელი ხალხები, გერმანული ტომები, ძველი გერმანული ტომები, მაინ ბრიტანული, ეგეთი ტერმინებით არ მინდა საუბარი. ჯანგალი არ ქონდათ და რაღაცები, როცა აქეთ არაბეთში, შუამდინარეთში და ასე შემდეგ ძალიან ბევრი რამე. ანუ დაბალიდონით მონღოლები საერთოდ დაბალიდონით გამოირჩეოდნენ, იმიტომ რომ არნაირი განსაკუთრებული არ ქონდათ ფაქტობრივად, სწორედ მაგიტომაც იყვნენ მომთაბარები. და ვთქვათ მომთაბარე, ბინძური და დაუბანელი და რაღაცა. ანუ ხო, გასაგებია. არა, ესე ხელი ჭამა ლობიოსი შეიძლება. ხო.
ხო, უფრო გებრიელი ვიდრე ჩანგი. დღევანდელი ლექციიდან ყველაზე მნიშვნელოვანი მაგალითად რაც მე მივიღე, გახვდათ ის, რომ აი ბატონმა სარდიონმა მოგვიყვა ისტორია, ხომ? აი ამ ალბანელი ხალხის, მაგრამ მოყვა ეს ისტორია, მაგრამ ვერავინ ვერასდროს ვერ გაიქცევა ერთ რომელიმე კავკასიელ ხალხზე ლაპარაკის დროს სხვა კავკასიელ ხალხზე საუბარს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შორის შეიძლება ძალიან ბევრი განსხვავება ამ კავკასიელ ხალხებს შორის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბევრი გაუგებრობა, ბევრი დაძაბულობა, ფსიქოლოგიურად ჯერ რაღაცების გაცნობიერება გვიწევს, მაგრამ მთელი ეს რამდენიმე ათასწლიანი ისტორია გვიჩვენებს იმას, რომ ჩვენ გვაქვს საერთო ბედისწერა. საერთო ბედისწერა გქონდა წარსულშიც და მომავალშიც საერთო ბედისწერა გვექნება. ჩვენ ვართ საერთო სივრცის ნაწილი. და რაც არ უნდა მოინდომოთ, რაც არ უნდა დავჭამოთ ერთმანეთი და დაუპირისპირდეთ ერთმანეთს, ეს სივრცის მიერ მოტანილი ბედისწერას ვერავინ ვერასოდეს ვერ გააკეთებს. შობელს და მეზობელს არ ირჩევენ. ესა ხომართალია თქვენთვის მაქვს ერთი ინფორმაცია რომ ჩვენ მეორეთაც ვიყავით ის იყო პირველი ჩასულა სოფელ მაზინობიანში და მეორეთაც ვიყავით 2013 წელს ჩვენმა ასევე ჩვენი პროექტის სპენელებმა მაშინდელმა რამდენიმე ახალგაზრდა წამოვიდა იქა და გადავიღეთ ფილმი უდებზე შეიძლება ეს რეჟისორულად ძალიან ისეთი არ არის ბავშვების ნახელავია მაგრამ მაინც საინტერესო მონაყოლია იქა თვითონაც ყველა ინფორმაციულად ხო ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა და შეგიძლიათ სადაც ეს ჩვენი ვიდეო მასალა იქნება ხოლმე მეც ნანახი მაგ ფილმი ინტერნეტში არის და შეიძლება ნახოთ და საინტერესო ინფორმაციას იქიდანაც მიიღებთ დიდი მადლობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწარებისათვის.